შევთავაზოთ კიდეც ყველა დაინტერესებულ პირს, რათა შეგვიძლიათ უფრო მეტი ეფექტურობით და დროულობით იყოს გადაწყვეტილი და ისე მისი შეთავაზოს ასეთი საჭიროების მქონე, როგორც ფიზიკურ პირებს, ასევე იურიდიულ პირებს და სწორედ ამ ჩვენში განვიხილავ ყველამდელი ჩვენი შეხვედრის და მიმართულებით შემდგომი საჭიროება იქნება თქვენი პლატფორმის გამოყენებით, როგორც გამოყენებით ისე როგორც ჩვენი ასოციაცია არაერთ ამ მიმართულებით აქტიურობას აპირებს ამაზე მე ბოლოსკენ ასევე მოგახსენებთ და იმეც ვიტყოდეთ რომ ყველამდელი ჩვენი შეხვედრა იქნება ორხრივად სასარგებლო და საინტერესო. მე მიხარია რომ ვადევნე ყველს მათ შორის ჩვენს მსმენელს, ვხედავ რომ არის არაერთი ადვოკატი შემოერთებული, არაერთი მოქმედი მედიატორი, რამოდენიმე სასამართლოს მგონი თანამშრომელი ჩვენიშნე, იმეც ვიტყოდეთ რომ ბიზნესის არის წარმოდგენილი და ძალიან მოხარული ვარ რომ სერვერ თქვენი პლატფორმა ძლება ამის საშუალებას ხო სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, სხვადასხვა სფეროს პროფესიონალები ერთად შევიკრიბოთ ონლაინ რეჟიმში და ვისაუბროთ აქტუალურ საკითხებზე. რაც შეეხება მეგობრებო უკვე უშუალოდ თემატიკას და დავიწყეთ რა თქმა უნდა მედიაციის როლზე, ადგილზე, აქციზე და მნიშვნელობაზე საუბარს და მინდა ყველას შეხვედრაში მოგახსენოთ, რომ 2020 წლის ამრიდან საქართველოში ამოქმედი და კანონი მედიაციის საუბარზე. Тунца медиация, როგორც ასეთი ნამდვილად გასაფაჩირებელი ითქოს, რომ არ არის პოზიციურის მონაპოვარი, ჯერ კიდევ სამოქალაქო კატეგორიის დაუცე მოქმედებდა და მუშაობდა და კანონით იყო რეგულირებული მედიაციის, როგორც დავის გადაწყვეტის ეფექტური მექანიზმის არსებობა, ჯერ კიდევ 2012 წლის 1 იანვრიდან, როდესაც სამოქალაქო საპროცესო კანონმდებლობამ, საპროცესო კოდექსმა გაითვალისწინა სამართლებრივი სასამართლო მედიაცია როგორც დავის გადაწყვეტის მექანიზმი და შესთავაზა ფართო საზოგადოებას დავების როგორც არის საოჯახო სამოძებულო და სამემკვიდრეო დავების გადაწყვეტის მექანიზმად მედიაციის გამოყენება. ხოლო 2020 პირველი ანრიდან ეს სპექტრი საკმაოდ გაფართოვდა და ესეც მეტად მნიშვნელოვანია და აღსანიშნავია და მე ვისარგებლო ჩვენ კონტექსტში მსმენელებს შევახსენებ რომ დღეს უკვე ჩვენ გვაქვს ის საშუალება რომ გარდა სამემკვიდრეო, გარდა სამოზოგადო, გარდა საოჯახო დავებისა, ინდივიდუალური შრომით დავები, საზიარო უფლებების რეალიზაციასთან დაკავშირებული დავები, ქონებრივი დავები, 20000 ლარს ქვემოთ, არაქონებრივი დავები სრულად, ისევე როგორც საბანკო დაწესებულების, მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისა და არასაბანკო სადეპოზიტო დაწესებულების მიერ დადებული სესხის ხელშეკრულებიდან გამომდინარე დავები, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა დავა მხარეთა შეკავების შემთხვევაში დავის გადაწყვეტის ალტერნატიული მექანიზმის მედიაციას და მიექცეს და იქნეს გამოყენებული როგორც დავის გადაწყვეტის მექანიზმი. მედიაცია გახლავთ ალტერნატიული მექანიზმი სასამართლო სამართალწარმოებისა, დოქტრინისეულად რომ შეგვიგოთ არს და მნიშვნელობას, თუმცა შეიძლება თამამად განაცხადო, რომ ევროპული გადმოსახედიდან, ისევე როგორც დასავლეთის ამერიკის შეერთებული შტატების გადმოსახედიდან, არაერთი კატეგორიის დავაზე მედიაცია როგორც ალტერნატიული მექანიზმი აღარ გამოიყენება, არც მიიჩნევა და მოხმარებაში ეს მექანიზმის ფაქტობა დავის გადაწყვეტისა არის უკვე დადგენილი, როგორც შესაბამისი დავის გადაწყვეტის მექანიზმი იმ კონკრეტული დავის ინტერესის მატარებელი პირებისათვის. მე მაქვს ბაცდა და სურვილი და რა თქმა უნდა მიმართულებით დავაკეთე პროგრამებს საქართველოს მედიატორები, როგორც ინსტიტუცია მედიატორთა გაერთიანება, ისევე ინდივიდუალურად ყველა, რომ მოვიდეს დრო და ბოლო რაღაც ეტაპზე ეს დრო ძალიან მიმართულებით ნაბიჯებია გადასაქმებული აქტიური, რომ ასევე ქართულ რეალობაში მედიაცია გახდეს როგორც შესაბამისი დავის გადაწყვეტის მექანიზმი. და დღეს ჩვენ მათ შორის როცა შევეხებით მედიაციას როგორც ჩვენი დავის გადაწყვეტის ეფექტურ მექანიზმს, კიდევ ერთხელ კარგად დავთვალიერებთ, რომ სწორედაც მედიაცია შეიძლება აღვიქვა შრომითი დავების მოძებნისათვის, როგორც სწორედაც შესაბამისი დავის მექანიზმი. იმავ რა თქმა უნდა ამ თემატიკაზე, რომ ვისაუბროთ ასევე დღეს. აქვე აუცილებლად უნდა აღინიშნოს მეგობრებო, ერთგვარი ისტორიული მომენტები, როგორ ამითარებით ჩვენ მედიაციაზე, როგორ მოვიდით დღეს განაცხადებული შევეხე კანონის დონეზე არსებულ რეგულაციებს, თუმცა აუცილებლად უნდა აღინიშნოს ამ ისარგებლო საჯარო სისტემაც და ჩემი მხრიდან ასოციაციის სახელითაც და როგორც რიგით მედიატორის მადლობას გამომცხადებ კიდევ ერთხელ ევროპაში ის პროექტ საქართველოში, UNDP-ის პროექტ საქართველოში, ევროპის საბჭოს, ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს, კლიანად ამერიკის საელჩოს, რომლებიც იყვნენ ყოველთვის მხარდამჭერები თავის გადაწყვეტის ალტერნატიული მექანიზმის საქართველოში დანერგვის და სადღაც 2012 წლიდან დღემდე
ჩვენ მართლაც მოვედით მათი მხარდაჭერით, თუმცა აუცილებლად აღნიშნოს ქართველი სტეიკჰოლდერები, ავტორების აქტიური ჩართულობა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის, თავის გადაწყვეტის ალტერნატიული ცენტრის, სასამართლო სისტემის ცალსახაბო თავისთავად, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს, უზენაესი სასამართლოს, თბილისის საქალაქო სასამართლოს ჩართულობით მიმდინარეობდა ეს რეფორმა, ისევე როგორც აუცილებლად აღნიშნოს გერმანული ფონდი GIZ-ი, რომელიც იყო უშუალოდ ჩართული ინიციატივის განვითარებასთან. Да, разкома უნდა, სანამ კანონი იქნებოდა მიღებული და ამოქმედებოდა 2020-ის 1 იანვრამდე, მოქმედებდა იდეაში, რასაც მოქმედებს ამაღლებული გასაზრისით, თუმცა უკვე აქტუალურობა და როლი, რასკома უნდა, გადანაწილდა კანონიდან გამომდინარე და მოქმედებიდან გამომდინარე შესაბამისად, მაგრამ აუცილებლად აღნიშნავს, რომ 2020-ის 1 იანვრამდე აქტიურად იყო ჩართული და მოქმედებდა ორი არასამთავრობო ორგანიზაცია, სასამართლო მედიატორთა ასოციაცია და საქართველოს მედიატორთა ასოციაცია და მედიატორთა ვისარგებლო შემთხვევაში და ამ ყველა საერთაშორისო და ქართულ სტეიკჰოლდერს, ვინც იყო ჩართული მედიაციის დანერგვაში, მადლობას მართლაც გადავუხდი და იმეც ვიტოვებ, რომ მათი ჩართულობა ყოველთვის იქნება გარანტირებული და უზრუნველყოფილი. მედიაციასთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ როგორც ასეთი მისი დანერგვა ქართულ რეალობაში, როგორც თავის გადაწყვეტის ალტერნატიული მექანიზმისა, ეს არის მათ შორის საქართველოს პოლიტიკური დღესასრულის შემადგენელი მდგენელი და 2021-ის ასოცირების ხელშეკრულების დღესასრულით არის გათვალისწინებული, რომ უნდა იყოს 2021-ის მიღებული სწორედ ყოფილი გამოყენებული კანონიზაციის შესახებ საქართველოში, რაც მოხდა კიდეც და შესაბამისად ეს იყო ჩვენი ქვეყნის როგორც ასეთი პოლიტიკური დღესასრული, თუმცა ამას რა თქმა უნდა სამართლებრივი ანალიზი აქვს თავისი თვალსაზრისით და კანონი მიიღოთ უკვე მედიაციის შესახებ, რომელიც 2020-ის 1 იანვრიდან ამოხდა და მინდა მოგილოს ყველას მართლაც პოლიტიკური რაღაც თამამი განცხადებებისა თუ პოლიტიკური ამ შემთხვევაში შელამაზებული საუბრის, მართლაც პირდაპირ ამის უკვე მიხედვით ყველა ქართულ მოქალაქეს ფიზიკურ პირს ამ კანონის ქვეყანაში არსებობა და რატო რომ ეს არ იყოს გულ ბრიტონის სიტყვები. მედიაცია გვაძლევს მეგობრებო ჩვენ ყველას ერთად საშუალებას, რომ სამართალწარმოებისაგან ალტერნატიულად დავასრულოთ ამ შემთხვევაში შეთანხმების პროცედურა. გამო ჩვენ შევთანხმდით დეტალზე, რომ მედიაცია ეს არის სასამართლო სამართალწარმოების ალტერნატიული მექანიზმი, რომელსაც ახასიათებს ის, რომ ორ კონფლიქტში მყოფი მხარის დავის გაშემო, თავად მხარეები აღწერენ შეთანხმებას და მესამე ნეიტრალური პირი მათ თავის გარშემო გადაწყვეტილებას არიხებს. ანუ შესაბამისად, ჩვენ თავად გვაქვს მხარეებს გადაწყვეტილების მიღების შესაძლებლობა მედიატორის დახმარებით. ანუ ის საბოლოო შეთანხმება არის ჩვენ ორ კონფლიქტის მხარის გამოსაჩარხი და მისაღები. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მეც და თქვენც დავის მხარეები თავად ვიყოთ იმ გადაწყვეტილებას, რომელიც ჩვენთვის და თქვენთვის არის მისაღები. და თუ არის მისაღები, მხოლოდ მაშინ თავდაპირველად არის ჩვენი გადაწყვეტილება. შესაბამისად, ამას ხო ახლა ჩვენ დისტანცირება მოვახდინოთ და რა თქმა უნდა, კარგად მიხვდებით, რასაც გულისხმობ. ანალიზი რო გავაკეთოთ, ეს სხვა არაფერი არ არის, თუ არა რომ დავის მხარეების უსხელში არსაჯულობის ფუნქციის განხორციელების ბირკეტის მიცემა. შესაძლოა რა თქმა უნდა, ეს მოსალოცია ის ერთი მხრივ არის ჩვენ ხელში სამართლებრივი ინსტრუმენტი, მეორე მხრივ დელეგირებულია არსაჯულობის ფუნქციის განხორციელება და ჩვენ ეს უნდა ვიცოთ. ეს უნდა კარგად გვესმის და 13.8% პროცენტი როა ფლობს პოლიტიკური ინფორმაციას აღარობით უკვე სიღრმეებს მედიაციის შესახებ დღევანდელი მოდელის საკითხზე დაახსოვთ. ანუ ეს ერთი რაღაც მომდევნო არის მოსალოცი. მეორე ძალზე მნიშვნელოვანია მიგვიგებრო ჩვენ მედიაციის როგორც ასეთი გამოყენებით რეალურად სასამართლოს ალტერნატიულად არ გავდივართ სამ ინსტანციას, არ ხარჯავთ დიდ ფინანსებს როგორც ბაჟის ხუთით, ასევე სამართალწარმოებასთან დაკავშირებული არასამართლოს ხარჯების გათვალისწინებით და პარალელურ რეჟიმში ჩვენ ნაკლები დანახარჯით და ნაკლები დროის დანახარჯით ვიღებთ ახსულება და აქტს. ახლა ეს რო ჩავშალოთ, ჩვენ რას ნიშნავს მარტივი სიტყვით, რომ სასამართლოში სამართალწარმოების შემთხვევაში ჩვენ გვაქვს მუდუგილი ჩვენი დავა განასაცხოთ მესამე პირისთვის, რომლის გადაწყვეტილებით ერთ-ერთი მხარე მაინც უკმაყოფილება არის. მე ვაჩვენებ, რომ რამოდენიმე მათ შორის მეგონი სასამართლოს აპარატიც არის ჩართული, მოადვოკატები თავისუფლად მეტაკოდიენ და სასამართლოს გადაწყვეტილებების ყოფილი პირი მე მეტყვეწელია. მათ შორის საადვოკატო პრაქტიკას ვეწევი, ესაა ჩემი პირველადი, რა თქმა უნდა, მიმართულება და მე მერე მოვდი ამ მეტად მნიშვნელოვან პროცესში, რასაც მედიაცია ქვია და ეს არის აბსოლუტურად ადვოკატისთვის ადვოკატის პროცესია და ამ დეტალებსაც შევეხები და საადვოკატო პრაქტიკიდან გამოცდილები შეგვიძლია გითხრათ, რომ ორივე მხარე მედიაციის სასამართლოს გადაწყვეტილების შედეგი კმაყოფილი იშვიათად ასახება. უფრო მეტიც,
ხანდახან არც ერთი მხარე არა სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილი უკმაყოფილო. რატო? ერთი, იმიტომ რომ ერთი მხარე არის უკმაყოფილო შედეგი მის სასარგებლო არ გაგდა, ან მეორე მხრივ ნაწილობრივად და ორივე მხარე უკმაყოფილოა. Და კიდევ უფრო უკეთესი მაგალითი შეგებებული არ დაკმაყოფილება არც არჩევი და ორივე მხარე უკმაყოფილოა. ანუ ალტერნატიულად მედიაციაში ჩვენ თუ რაღაცაზე შევთანხმდებით, ესე იგი ორივე მხარე უკმაყოფილება და შედეგი ჩვენ მივედით ამ შედეგზე. Харджебс რომ შევხედოთ მეგობრებო, ფინანსურ ხარჯს გავუშვამ ჯერ ხას. ბაჟი სამი ინსტანციაში 12%-ია ჯამურა, ხო? მედიაციაში ჩვენ ორი ფორმა გვაქვს ამ დეტალებს შევეხები, მაგრამ სასამართლო მედიაციის ფორმით გავაკეთებ ანალიზს, ბაჟი არის 1%. შეთანხმების მიღწევის შემთხვევაში ჩვენ ვიბრუნდება მისი 0.67%, ანუ 79%. Sabedo with a spoba, Arasa Professor Harjibu mediation. That's what was a said, as a policy mediator, drew to this good, drew his Harjibu. And the Miss Magalit decided to act to last me dinner of some other time, maybe some called for Cecil Chanishna. Tamas as we saw with mediator, she got with Maravit, some called categories, though, say, so then mature shows categories, though, as they are said, we saw here, but less as well. Tons of actor, drew his false as a receipt. Харчи რა დროს არის დაკავშირებული სამართალ წარმოებასთან თუნდაც ერთ ინსტანციაში ეს არის განმარტებიანი იურისტები 2-დან 5 თვე ხო პირველ ინსტანციაში კიდევ მეორე ინსტანციაში და მესამე ინსტანციაში 3+3 თვე რა ეტა სამივე ერთად რო შეგვიგო ინსტანციური ვადა ხშირად და პრაქტიკაში იყოს რომ ამ ვადაში ეტევებს სამართალ წარმოება მოსამართლის მიერ მიმდინარე მე ახლა მოსამართლის საწინააღმდეგოს მიერ პარაგრაფის შემთხვევაში რიგ შემთხვევაში ეს პრობლემა არის სწორწო ობიექტური მიზეზებით განპირობებული ხანდახან ხარები აჭიანურებია ხანდახან არის საკმარისი მოსამართლის კადრი და ასე შემდეგ, მაგრამ რა მნიშვნელია თან მოსამართლის კადრი? მას ბოლო მარცხულება უნდა. აი სწორ მის საპირწონეთ დროის თვალსაზრისით ეფექტური მექანიზმი არის გამოყენებული, ეს ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ეს ჩვენ უნდა გამოვიყენოთ. ეს არის მედიაცია, რომელიც ძალიან დაკავშირებული სასამართლო მედიაციის შემთხვევაში და ფორმებსაც ჩახშლი 45-დღიან ვადას. ერთჯერ არის იმავე ვადის გაგრძელება, თუმცა მე ჩართული ვარ საფორმულს ხედავ რამდენიმე პრაქტიკოს მედიატორი და მეტაფორია ჩემი კოლეგები რომ თუ მხარეებს შეთანხმება უნდა 45 პირველი ეს დროის მონაკვეთი სასები საკმარისი არ ხარება მიაქციო შეთანხმებას. წარმოგიდგენიათ რომ მეგობრებო რა ხელა დიდი შეღავათია დავისფარეს რომ 45 დღეში ამთავრებს და რა თქმა უნდა თავარი არის აჩურის მედიაციის მახასიათებელი. ამთავრებს პროცესს შეთანხმებით ჩვენი გადაწყვეტილებით რომელსაც სასამართლო გულისხმობს. და ხელში ვიღებთ აღსრულება და აქტს. არ შესრულდება აღარ მიმართება სასამართლოს მიდია პირდაპირ საახსრულებო უცხრის საფუძველზე და საფის არმოებას ვიწყებ. ანუ ძალზე სწრაფი მარცხადულების მექანიზმია ისი ალტერნატიული მარცხადულება რომ დავაყოთ ასევე რა თქმა უნდა სამართლის არმოების პროცესის არმოების გზით. რა თქმა უნდა ეს ყველას კარგად უნდა მოუცენებოდო და ეს უნდა ვიცოდეთ და გამოვიყენოთ. და რაც ყველაზე დიდი მნიშვნელობის მატარებელია კიდევ ერთხელ მობილურსავთ მედიაციის შესახებ კანონის მიღებას. რატომ? იმიტომ რომ თუ ასე უძრავ განზე გავდგებით ამ სამართლებრივი თემატიკიდან და თეზებიდან, სწორედ აღვნიშნოთ ახალასაც ვიყვე, ჩვენ დიდ სახელმწიფოებრივ საქმეს ვაკეთებთ უფრო მედიაციის დანერგვით. გამომდინარე იქიდან, რომ სოციალურ მშვიდობას ვაკვირდეთ მედიატორები, მედიაციის პროცესის ფარეები და რა თქმა უნდა ისოდენ მედიაციის ფარის წარმომადგენლები ადვოკატების სახით. რას გულისხმობ ამაში, თუ ასე დაგვაცხადებას შეიძლება ვინმე ჩაგდოს ვაკეთებთ, ეს არის რეალობა, ისე როგორც რეალობაა, რომ დელეგირებულია მარცხადულების განხორციელება. მარტივი მაგალითი. საქალაქო სასამართლო თბილისის მაგალითზე ვაგვარ ყველაზე დიდი სასამართლო რომელიც არის, ხო? რამდენი სარჩელი დღიურად შედის? ასობით, ათასობით. ეს რას ნიშნავს? რამდენი მუდამ მხარეა წარმოგვიდგენილი ყოველდღიურ რეჟიმში? უფრო მეც ნიშნავს. ორზე ნამრავლი არის, იმიტომ რომ სარჩელს თამდები მეორე მხარე ყავს იდენტიფიცირებული მოპასუხის საფრთხე. უფრო მეტია, იმიტომ რომ თანამოსარჩელეობა არსებობს და თანამოპასუხობა არსებობს. ან წარმოგიდგენთ რა ხდება სოციუმში არის პრობლემა, კონფლიქტი, ხარები არ ცდილობენ, ვერ ცდილობენ, ან ცოდნა არა და უნარები არა, რომ შეთანხმებას მიაღწიონ, ან არც უშვებენ, რომ შეთანხმებით უნდა დაასრულონ და მიაღწიონ. და თუ ჩვენ დავნერგავთ სწორად და ყველა ჩავებნებთ მედიაციის განვითარების ფერხულში, ჩვენ დავინახავთ რომ სოციალური დაძაბულობა დავა რაღაც ეტაპზე საკმაოდ დავლა მიზერზე, რაც იმისი წინაპირობაა რომ ჩვენ განვითარებული დემოკრატიული ქვეყნის შემდგომისაკენ ძალიან ძლავნობის გადაგვა, თუმცა სოციუმი არის მშვიდობიანი მოლაპარაკების რეჟიმში ერთი მეორესთან, სოციალური მშვიდობა არის
და ამას უკვე თანდევად რამდენი შედეგი მოსდევს, ფთითები არ გვყოფა რომ ჩამოყალიბდეს სასამართლოს განთვლით და უწყოთ ამით. Sociumis ertimeurisan komunikatsiis gaketichobileba. Kharita ertimeurisan khvalideli urtiertobebis dges sherarchunebis mekanizmis shekna, imdo sasamartlo dava amisakhvelobas aradlos kvarebs. Tsavage dava, qvelapers vizabro mere ragatsa akhali sarchelis abgulze, me chemi tsagebuli tkvens tsagebubad vaktsio, kho, es gzeldeba tsle khareebis ertimeurisan urtiertoba. Akidan gaumdinare, ratkomda ჩვენ ხარები მეუთხე არგუმენტებზე სახეს ვინარჩუნებთ და ურთიერთობას ვინარჩუნებთ. ეს მე ჩვენს პარტნიორებზე გადადის, შვილებზე გადადის, საოჯახოებზე და ასე შემდეგ. აღარ გავუძლებ მიუსების შემთხვევას, რა ხდება და შედეგი შეიძლება მოიტანოს სწორედ მედიაციის რეგულირებამ და გამოყენებამ ყველა სფეროდან. აქედან გამომდინარე აღმოჩნდა გიოს საფუძვლად, ყოველგვარი ბიტონის პრობლემები დამიჯერეთ უკვე და დაარწმუნდეთ, რომ არ არის დაც. თამამი განცხადება, ესა ის რეალობა, თუ ერთი წამით გვერდზე გავდგებით და ესე მშვიდად გავიაზრებთ რა პლუსებია, რა პლუსებია ყველასთვის, სასამართლოსთვის, ჩვენთვის მედიატორებისთვის, მხარეებისთვის, სოციუმისთვის, კლიენტ ადვოკატებისთვის, რა თქმა უნდა, და დავრწმუნდებით, რომ მედიაცია ის ინსტიტუციაა, რომელიც უნდა ჩვენ ხელი მოვკიდოთ, გავაძლიეროთ და გამოვიყენოთ ყოველდღიურ ურთიერთობებში და მათ შორის შრომითი დაავადების ნაწილში, რა თქმა უნდა, ამ თემატიკაზე ვაფიქრებთ, დავრწმუნდებით, რომ მას ალტერნატივა არ აქვს. უხეშად რომ ვთქვათ, მედიაცია გახლავთ თავის გადაწყვეტის უალტერნატივო მექანიზმი და უალტერნატივო პლატფორმა. გავაგრძელებ თქვენს ნებართვით, მე ზან ზოგადი ჯერ კიდე შესავალი გავაკეთე და მოვთით მიყვეთ შემდეგ საკითხს, რაც არ არის არანაკლებ მნიშვნელოვანი. ინსტიტუციონალურად როგორ გამოიყურება ეს მედიაცია ქვეყანაში, თუ საუბრობთ შრომითი დაავადების უებარი მალამოარი, რა არის და რა ფორმით ჯერ მოდით ამას შევხედოთ, ხო? და მე უკვე დავაახლოვებ თემატიკას. როგორც აღინიშნა, მე კატეგორიები გითხარით, სასამართლო მედიაციის და მაშინვე ვირო ჩვენ ფორმებს შევეხებით მედიაციის, სასამართლო მედიაციასთან ერთად არის რაღაცა სხვა ფორმატი და ჩვენ პასუხისმგებლობით გარდაპოვებთ, ისე რომ წარადგენთ ცდილობ და არდოვებთ და ამ თემატიკით დავაგრძელებთ. კანონმდებლობამ ჩვენ მოგცა ორი ფორმა მედიაციის. ერთს არის სასამართლო მედიაცია და მეორე შემთხვევაში სასამართლოს გარეთ კერძო მედიაცია. კანონით ამ ყოველივეს კურირებს და ინსტიტუციონალურად ხელმძღვანელობს კანონის საფუძველზე შექმნილი საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელიც არის აბსოლუტურად დამოუკიდებელი ყოველგვარი კონტროლისა და დაქვემდებარებისაგან. საჯარო სამართლის იურიდიული პირი საქართველოს მედიატორთა ასოციაცია, რომელსაც ამ შემთხვევაში მეწარმოებთ. ჩვენ დავფუძნით უკვე მეოთხე თვეა და ვაერთიანებთ საქართველოში ლიცენზირებულ, აკრედიტირებულ, სერტიფიცირებულ მოქმედ მედიატორებს. თუ ვინმე იტყვის, რომ მე მედიატორი ვარ, აუცილებლად შეგიძლიათ პატიოდი გადაამწოთ, სია იქნებათ ჩვენი და თუნდაც ის პირიაციაში არ იქცება ის მედიატორი არ ვარ. თუ ვინმე იტყვის, რომ მე მედიაციას მოხორციელებ, ასევე შეგიძლიათ გადაამწოთ და ის ვერ განახორციელებს იმას, რაზეც მაგლავისაუბრებ, რომ წახსულებით ბადი აქტივ დაამთავრებს ხარეთა კონფლიქტურ სიტუაციას შეთანხმებით და ვერც ვერ აქვს. შესაბამისად ესეც რომ კარგად გამოიგონოთ და გავიასწროთ. ისე როგორც ახალგორი დავაახლოვოთ ეს თემატიკა. ორად არის მედიაციის ფორმები არსებული, ერთი არის სასამართლო მედიაცია და კერძო მედიაცია. როგორ მოხვდეთ მედიაციაში? მათ შორის გადავალთ მე უკვე შრომით მედიაციის მიზნებს. სასამართლო მედიაციის შემთხვევაში საქმე არის სასამართლოში, იმყოფება სასამართლოში განხილვაში, მოსამართლის წარმოებაში და რა ჩამონათვალით მე დავაკეთე? ამ ჩამონათვალიდან ერთ-ერთი კატეგორია თუ არის საქმე, რომელიც მოსამართლის წარმოებაში იმყოფება, ხარეებს სასამართლო სულახკე ითხავს, ამაზე არის წესი, იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მიერ დამტკიცებული მედიაცია უნარიანი მომილის საქმე ამ ჩამონათვალიდან სასამართლოს აქვს უფლება, რომ თავად გადაწყვიტოს და გადააგზავნოს ეს საქმე მედიაციაში. თუმცა ეს სავალდებულოობა არავითარ შემთხვევაში მედიაციისთვის მახასიათებელ თავარ პრინციპს ნებაყოფლობითობას არ აკანონებს. მაგრამ ეს არის აბსოლუტურად ნებაყოფლობითი პროცესი, რაც იმაში მიიღება, რომ ასეთი განაგზავნილი საქმე მე არ მათ ინტერესის მხარეს დაჭერ მედიაციაში. ვაცხადებ უარზე ბრუნდები ისევ სამართალ წარმოებაში, რაც არის კონსტიტუციური უფლება და ვერავინ ჩვენ ამას ვერ შეგვიძლია. შესაბამისად, ასეთი ფორმით სასამართლო მედიაციაში შეიძლება აღმოჩნდნენ საქმეები, არა მხოლოდ ის ჩამონათვალი, რაც მე გადიკეთეთ, რომელიც არის სავალდებულო სასამართლო მედიაციაზე დაქვემდებარებული, არამედ ნებისმიერი კატეგორიის სამოქალაქო დავა, რომელიც არ შედის ამ ჩამონათვალში. ძალიან მარტივი მაგალითი რომ მოგიყანოთ, ხონებრივი დავები გითხარით 2000-ს გაცხდებოდ, შეიძლება ხონებრივი დავა იყოს 2001-ი ვარის, ანუ 20 იულის, მაგრამ თუ შეფასებით ჩვენ ორი მხარე ჩვენი ნებიდან გამომდინარე, ესეთი დავაც გადაეცემა სასამართლო მედიაციას. და მეორე ფორმა ეს გახლავთ მეგობრებო, კერძო
მედიაცია, რომელსაც ახშირად იგივე ლიტერატურაში კომერციული მედიაციის ფორმატაც მიიხსენიებენ, ახშირად გარემედიაციას იზრდიან. ეს არის მედიაცია, რომელსაც ხარეები არ არიან წასულები სასამართლოში და აქვთ საშუალება თავად შეთანხმდნენ ჯერ კიდევ კონფლიქტის წარმოშობამდე, როგორც არბიტრაჟის საარბიტრაჟო დათმები კეთდება, ისევე როგორც კონფლიქტის წარმოშობის შემდეგ შეთანხმდნენ და წავიდნენ პირდაპირ მედიაციაში, მედიატორთან. ორივე ფორმას მედიაციის, ეს იქნება სასამართლო თუ კერძო მედიაცია, ემსახურება ჩვენი გაერთიანების ლიცენზირებული მედიატორები, რადგან მედიაციის დახურწილი უფლებისმოსილება მხოლოდ ამ გაერთიანების წევრებს გააჩნია. ყველა წევრი ჩვენი ასოციაციის რეესტრის მედიატორები არიან ვალდებული გარკვეული სასამართლო მედიაციები განახორციელონ წლის მანძილზე, ისევე როგორც არიან აბსოლუტურად შეუძლებელი და პირიქით უნდა განახორციელონ კერძო მედიაცია, როცა ორი მხარე გადაწყვეტს სასამართლო საქმეში წავიდნენ მედიაციაში. მნიშვნელოვანი თეზა და დეტალი 2012-დან დღემდე მოქმედებს სასამართლო მედიაცია და მათი მიმღები, მათ შორის აი ბრჭყალებში როგორ ვთქვათ, კლიენტები იდეაში არიან უზრუნველყოფილი, რატომ ინტერ სასამართლოში სარჩელები ძალიან ბევრია და სასამართლო მედიაციის ამ შემთხვევაში ბენეფიციარები მედიატორთან აღმოჩნდებიან. აი კერძო მედიაცია ძალიან მნიშვნელოვანი, რაც 2020-ის პირველი ევრომდე არ ქონდა, ახალი ამ მოქმედდა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს პლატფორმა არ მოქმედებს ძალიან დროულად, სწორად და ეფექტურად საქართველოში. ამ მიმართულებით დღევანდელი ვებინარი ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თემატიკას ვეხებით სწორედ შრომითი დარგის გადაწყვეტის ეფექტური მექანიზმის, რასაც ნელ-ნელა უკვე შევივარ საუბარში და ჩვენ დავინახოთ სწორედ გამიგეთ, რომ ასეთ გაუგებრობა არსებულ რეალობაში პანდემია გეტამალე დავთვალოს, მაგრამ კიდე ტარგიადაც შეიძლება სწორედაც რომ ახლა ჩვენ განვავითაროთ კერძო მედიაციების სურველი მხარის ინტერესი მივაქციოთ მედიაციაში, რადგანაც აი ახლა დავინახავთ, რომ შრომის დაუბის გადაწყვეტის კუთხით ეფექტური მექანიზმი არის მედიაცია სასამართლო დავივიწყოთ და წავიდეთ მედიაციაში. და არა მხოლოდ სხვა დავების მიზნებისთვისაც და სწორედ გამიგეთ პანდემიას ამ უდარ ვისურვებთ, რომ დიდხანს გაგრძელდეს, მაგრამ დარწმუნდება ქართული საზოგადოება მალე, რომ ასეთ რეჟიმში არის მნიშვნელოვანი უკვე რომ სხვა ის მექანიზმი გამოიყენონ, რომელიც ამ პანდემიის რეჟიმში იქნება უფრო ეფექტური, იქნება დროული და თავად ხარებს ეცილებათ ამის საშუალება. ამ დეტალებს რა თქმა უნდა შეერთებული და არც ეს არჩევა პასუხი გაუწევი. ანუ ეს რაც შეეხება ფორმის მედიაციის. შემდეგ ის საკითხი მეგობრებო და უკვე დავავიწროთ, მე ასე თამამ განცხადებს რომ ვაკეთებ, რომ მედიაცია პანდემიის დროს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ახლა უკვე სამართლებრივი რეგულირებათ საჩვენოთ არსებულ რეალობაში რა არის საფუძველზე მოქმედებს მედიაცია, ან ზოგადად რა მდგომარეობაა ბაში მოგვიგებით დღეს ჩვენ. როგორც ყველას კარგად მოგესალება, სოფიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ გამოაცხადა პანდემია მიმდინარე წლის 11 მარტს და საქართველოს უკვე 21 მარტს პრეზიდენტის დეკრეტით საგანგებო მდგომარეობა დაადგინა, რომელიც არის 21 აპრილის ჩათვლით, თუმცა უახლოეს უკვე ჩვენ გვაქვს თავრობის ნაჩვენებში შესაბამისი აქტი და პრეზიდენტის დეკრეტსაც ველუდრით დღე-დღეზე, რომელიც 10 მაისამდე, როგორც არის დაანონსებული, გადაწევს და გააგრძელებს საქართველოს მდგომარეობის რეჟიმს. რატო შევეხი ახლა ამ ყველაფერს? იმიტომ რომ საქართველოს მდგომარეობის გათვალისწინებით ჩვენ ნახეთ, რომ რიგი საქმიანობები შეიზღუდა. მოდით აქ ერთი დეტალი აღვნიშნოთ, უკვე შრომის სამართლებრივი რეჟიმში რო შევიდეთ, რომ შრომითი უფლებები ან შრომითი და ურთიერთობები არ შეზღუდულ პრეზიდენტის ეკრედით, ეს არის სამსახა. მაგრამ ის ეკონომიური საქმიანობები, რომელიც შეიზღუდა და ვერ ან არ სრულყოფილად, არასრულყოფილად ხორციელდება, ავტომატურ რეჟიმში თანდებად იწვევს იმას, რომ შრომის უფლება ჩვენ გვინდა არ მინდა ვიხებით და გარკვეულ თვალსაზრისით შრომითი უფლებების რეგულირება ამ საგანგებო მდგომარეობის ჩარჩო მდგომარეობაში გინდა არ გინდა მასზე ანარეგლი ამ ყველაფერს აქვს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მედიაცია ასევე როგორც არაერთი სხვა საქმიანობა 21 მარტის ამ შემთხვევაში პრეზიდენტის დეკრეტის საფუძველზე მთავრობის მიერ მიღებული შესაბამისი აქტით განსაზღვრული საქმიანობათა ჩამონათვალში არ იყო მოქცეული. ისევე როგორც ბევრი სხვა საქმიანობა. ჩვენ ძალიან ეფექტურად ჩვენმა გაერთიანებამ მიმოქმედა, რა თქმა უნდა, მიმართა მთავრობის ადმინისტრაციას, ვაწარმოეთ გარკვეული მოლაპარაკებები და ერთ-ერთი პირველი, რაც 1 აპრილის უკვე ცვლილება დანართი 2-191 დაგვიდილებისა გამოიცა, ჩვენ უკვე ჩვენი საქმიანობა ამ 191 მთავრობის დაგვიდილების დანახვის როლში, როგორც დაშვებული საქმიანობა არის უკვე წარმოქმნილი. ეს ერთი და ამასაც გიგოცავთ. მეორე, რა თქმა უნდა, დაშვებული საქმიანობა როგორც ასეთი არის, თუმცა
რა თქმა უნდა აქტუალური არის ის რომ ხედვა და საქმიანობები არის უკვე თავის დაბილებით გადასული დისტანციურ წარმოებაზე და რა თქმა უნდა ამ მიმართულებით თუ საქმიანობა არ არის ონლაინ დისტანციურად განხორციელებადი დე ფაქტო ნება ფიროს ის დე იურე და შეგვიძლია ვიდრე დაიხოს ხო მეკათობით მათ შორის ადვოკატები მესრებიან და მეკათობით რომ საქართველოს ადვოკატთა ასოციაციამ სახელმწიფო ბრალდების მხარემ და იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ გან ეფექტურად მათ შორის საზოგადო და იყოს მიაღწია შეთანხმება და სასამართლოს სამართალ წარმოება რომელიც ადვოკატებს და პროკურორებს მათ შორის აქვს და ჩართულობით უნდა მიმდინარეობდეს განვი განხორციელდა და ასევე მიმდინარეობს დისტანციური რეჟიმით ნუ სისტემის სამართლის საქმეებზე არის ჯერჯერობით ეს ყოველივე თუმცა რა თქმა უნდა ცუდია რომ სამოქალაქო ჯერ არ არის პრაქტიკაში უკვე გამოყენებადი და აი აქ შეიძლება სწორედ ჩვენ დავეხმაროთ მედიაზე ნახეთ მე დავფრთხილავთ მეპარები ამ თემატიკას და თქვენც ალბათ ესიც შეხვდებით და მივალოდე ამ თავარ მომენტამდე შეცდომა სამოქალაქო საქმის წარმოება ალბათ და დიდება უკვე დაიწყება თუმცა ჯერჯერობით ეს ელექტრონული წარმოება არ არის როგორც ასეთი ყოველდღიური რეალობა. და დაუბრუნდები ახლა ეს დისტანციური მედიაცია გარნიზონებზე ჩვენ უკვე დავადგინეთ თქო და რა თქმა უნდა 1 აპრილიდან საჯაროებაზე დადგა რომ დისტანციური მედიაცია ხელმისაწვდომი გამხდარიყო მხარეებისთვის. ჩვენ ამაზე მედიატორთა ასოციაცია რა თქმა უნდა პანდემიამდე ვფიქრობდით რომ ზოგადად ესეთი კატეგორიის სერვისი ქონდეს უბრალოდ ამ ყველაფერმა აგვაჩქარა და მით უფრო როცა უკვე 1 აპრილით ეს ყოველივე ჩვენ თავდაპირველად სამართლებრივი თვალსაზრისით ხელმისაწვდომობა დღის ეს წუთში აქტუალური გახდა რა თქმა უნდა დისტანციური მედიაციის როგორც პლატფორმის შექმნა და შეთავაზება ფაქტულ საზოგადოებისათვის. და მე ასევე სიამაყით და სიხარულით შემიძლია გითხრათ რომ ამ ძალიან მოკლე დროში მე მგონი ამ პანდემიურ რეჟიმში კიდე უფრო სხვა რეჟიმში მუშაობას შევეჩვიეთ ყველანი და უფრო ბევრი საკითხების დღის ეს წუთში დაკენება და გადაწყვეტა მიდგას სათქმელი უკვე სათქმელი აქციოთ დაგვირგა ეს ყოფა ამ საკითხსაც დაუბრუნდა მედიატორთა გაერთიანება და უკვე აბრუნების შემდგომ გუშინ დაუშვით უკვე პლატფორმა ელექტრონულად ყველა მედიატორს თავისი ელექტრონული ეკაუნტი აქვს გამოიყენება ამ სიტყვას როგორც ადვოკატების სისტემში და უკვე თქვენი ეკაუნტი ელექტრონული პროგრამის მიხედვით უკვე სამშაბათიდან თითოეული მედიატორს აქვს უკვე ელექტრონული ცნობა თავის გვერდზე და თავად უკვე როცა საქმე შემოვა სასამართლო მედიაციის შემთხვევაში არის შესაძლებლობა იმისა რომ უკვე ელექტრონულად ხარეთან შეათანხმონ დროც ადგილიც ნუ ადგილი ელექტრონული პროგრამა იქნება რა თქმა უნდა მაგრამ მოდით მაინც აქ ლიდური გადახოვებით გამოვიყენოთ და აწარმოოთ ხარეებთან მედიაცია რის საფუძველზე ჩვენ ძალიან დიდ ნაბიჯვლად ელექტრონული სამოქალაქო სამართალ წარმოებისთვის კიდევ უფრო ხელის კრა ფუშინგი გავაკეთოთ რომ სასამართლოს მენელ ამას უფრო ეფექტურად განახორციელებს ჩვენ საზოგადოებას ამ სერვისაც მოვაწვით და ბენეფიციარი ვინ არის მომხმარებელი მოქალაქე და ის მხარე რომ ჩვენ გამართული ეფექტური მასშტაბურობა შევთავაზოთ ქართულ მომხმარებელს ეს წინაპირობები მედიაციის საფუძველზე უკვე გვაქვს თუმცა ბავშვობთ ახლა ეს თემა მე რა თქმა უნდა ხაზგასმით აღნიშნე რომ სასამართლო მედიაციის მომხმარებლების ეს პლატფორმა უკვე შემუშავდა სამშაბათიდან უკვე ინც კი რომელიმე თქვენი წარმოება კოლეგებს მიმართ ადვოკატებს თუ არის ხართ და სასამართლოში საქმე გაჩერებულია დაურიგეთ თანაშემწეს უთხარით რომ გაქვთ უკვე ინფორმაცია რომ მედიაცია ონლაინ რეჟიმში უკვე ხელმისაწვდომია და სანამ ტვენი საქმე არის გაჩერებული, გადაიგზავნოს სასამართლო მედიაციაში არჩიეთ მე მედიატორი, ცენტრი დაკავშირებული მედიაციის უკვე მედიატორთან და წარმატებული შემოძიებასებო. ეს ჩვენ უკვე შეგიქმნით. მე ზოგადად საზოგადოებას მიმართავ. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, კერძო მედიაცია. და რატო ვთქვი რომ ასეთ პანდემიურ რეჟიმში შეიძლება პირიქით ჩვენ ფიზიკოს ეგვარი ინდიკატორიც და წინაპირობა ამ კერძო მედიაციების განვითარებისა და ამას უკვე დღევანდელი ჩვენი ვებინარის საფუძველზე დავავიწროებ შრომით დავიწყე თუმცა USAID-სთან ჩვენ ერთად აპირებთ რამდენიმე ვებინარს ბიზნესისთვის და ბიზნესალისთვის და ისიც ძალზე მნიშვნელოვანი არის რომ უკვე ბიზნესმაც დაინახოს რომ სამეწარმეო სახელშეკრულებები ამ პერიოდში გადმოიტანონ მედიაცია შეხამი ამ თემატიკას არ გავახცელებ რა თქმა უნდა თუმცა ამიმართულებით ჩვენ ასევე და ასოციაცია. და რა თქმა უნდა, თუ კერძო მედიაციის მოსულმე გაგვიჩნდა და თუ ახლა ჩვენ დადახედავთ მეგობრებო, ესეთი სტატისტიკა ახლა არავინ არ თქოს რომ აქვს ნაწარმოები ან აწარმოებს როგორც ასეთი, თუმცა თუ გადავხედავთ და ვიკითხავთ, ნახავთ რომ ჩვენი პანდემიის ამ ეპიდემიის პერიოდში ყველაზე მეტი სამართლებრივი კონფლიქტი დავა სახელშეკრულებო შრომით ხელშეკრულებას სახელშეკრულებო არის თუ წარმოიშვა 60 და ალბათ ოდნავ მეტი პროცენტით სამ მიმდინარეში ჯერ არ არის ეს სამართლებრივად
დაგვალიანებული და ხო არც სამართლოში არიან წასულები და არაფერი ალბათ მე ესეთი მოლოდინი მაქვს იმიტომ რომ იგასაჭირო ზვადები შეიძლება აქვს დასაქმებულებს თუ გათავისუფლდნენ და ბევრი არის გათავისუფლებული 60-ზე მეტი პროცენტი ამ პანდემიის მსხვერპლი დავებისა არის შრომითი უფლებები შესაბამისად თუ ესეთი დავები სასამართლოში დღეს არის გაჩერებული მანამდელი შრომითი მათ უკვე მოგახსენეთ რომ მოგზავნით ელექტრონული მედიაცია უკვე არ და მუდამელოდები სასამართლოში ანიშნავს რაც შეიძლება რამდენიმე თვე გაგრძელდეს თვითო პროცესიც და თუ ახლა წარმოგვიდგა ჩვენ შრომითი დავა უბრალოდ არ მიგვიცია მისთვის ფორმა განსაკუთრებით მათ შორის ადვოკატებს ვესაუბრები ახალიც ისმეთ და ჩვენ კოლეგებს გადავცეთ და ჩვენს მედიატორთა ასოციაცია ამას ვაზიარებთ ადვოკატებთან რა თქმა უნდა გოკილოთ ერთმეორეს ხელი ხარეებმა შევთანხმდეთ და წამოგზავნით კერძო მედიაციაში რა რისკებს ხედავთ ამაში 0 რატო იმიტომ მედიაციის შესახებ კანონმა თქვა და პროცესში წარი აღნიშნული რომ ხანდაზმულობა ჩერდება თუ მედიაციას მიმართავთ ვერ მიაღწევთ მეგობრებო შეთანხმებას დაგიმარჯვოთ რომ მეთქო იბრძანდით მე სასამართლოში და თქვენი უფლებები იქნება დასაქმებული ხართ მე დასაქმებული სამართალ წარმოებით განახორციელით ხანდაზმულობა არის შენარჩუნებული თუ კერძო მედიაციაში იქნება სასამართლო მედიაციის თავის საკუთარ კერძო მედიაციასაც თუ გამოიღებთ თქვენ ხანდაზმულობის ძალებს არ უშვით ეს მნიშვნელოვანი თეზა არის მე მესმის დღეს ნამდვილად რომ ახლა შეიძლება დასაქმებულობა დასვათ საკითხი თქვენმა კლიენტებმა თუნდაც რომ ახლა მე მედიატორს გული სად გადავუხარ პანდემია სამსახური დავა მე მესმის ესეც კარგად გესმის აქედან გამომდინარე ახლა მე უბრალოდ ძალიან მოკლედ დავა ანუ სეტანზე მე დავუბრუნდები პარტო საზოგადოებას უახლოეს ალბათ სამი კვირის თავზე მაქსიმუმ ჩვენმა ასოციაციამ ასევია მოკლევადაში შეიმუშავა უკვე ძალიან ეფექტური პლატფორმა სწორედ შრომითი დავების კერძო მედიაციაში წარმართვასთან დაკავშირებით. როგორ გამოიყურება ეს? ვისთან ერთად გამოხორციელებთ ამ პროექტს და როდიდან დავიწყეთ უახლოეს პერიოდში გაცნობებთ. თუმცა მაღალი ალბათობით ეს იქნება უფასოდ მედიაციაში მოსული მხარეებისთვის. თუმცა არ იქნება უფასო მედიატორებისთვის. მედიატორები არ შეშინდეთ. თქვენთვის ეს იქნება რა თქმა უნდა ანაზღაურებადი. თქვენ კლიენტებზე ვფიქრობთ და ასე მოგიზიდოთ, ვუტრირებ და ვფუნდობ რა თქმა უნდა, თუმცა საბოლოო ბენეფიციარი ეს არის ქართული საზოგადოება, რომელიც ამ ძიმე დროს ეფექტურ მექანიზმს მიიღებს თავისი კონფლიქტის მოგვარებისა, როგორც არა სამართლებრივი დავის სახით, არამედ შემოთავებელი პროცედურების გამოყენებით და შემოთავებელი პროცედურების გამოყენებით. ამ საკითხს უკვე ჩვენ მოგვიანებით დაგიბრუნდებით. ანუ, კერძო მედიაციის მიზნებისათვის, რა თქმა უნდა, შრომის დავები, ერთი უკვე მე ამიტომ ჩავშალე, რომ მედიაცია დასრულებულია, ინსტანციური დასრულებულია. აბასქონერად როგორ ვიცით რომ მედიაცია ეფექტურია შრომის დავებისთვის დღეს თუ საქმიანობა არ იქნებოდა დასაშვები და მე უკვე ტექნიკურად ხელმისაც გომი ეს ყველაფერი უკვე სახეზე გვაქვს. შემდეგი საკითხი მეგობრებო რასაც მინდა რომ შევეხო და მე უკვე დავავიწროებ კიდევ უფრო მეტად ამ სასაუბრო თემატიკას გახლავთ შემდეგი რომ კომერციული კერძო არასასამართლო მედიაციის გამოყენება ჩვენ ყველას ერთად მოგვცემს საშუალებას ამ პანდემიის პერიოდში და დააკვირდით ამდენად ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ შევძლოთ ახლა მე შორს ვარ იმედიის გარო მის 45 დღე გაგრძელდება თუმცა რა ვიცი 10 მაისამდე მეგონი 29 დღე კიდე არის იმედი მაქვს რომ 10 მაისს მორჩება ყველაფერი მაგრამ თქვენ ხო წარმოგიდგენიათ მეგობრებო უცხელად რო ვთქვა მე 10 მაისის მერე გაუქმდეს საგანგებო მდგომარეობა და ყველაფერი და ყველაფერი და ყველაფერი ჩვენ რამდენიმე თვით ვართ უკან ეს ხო ფაქტია თქვენ საქმეებს შეხედეთ ახლა ადვოკატები ვინც ხართ ჩართული მედიატორები ვინც ხართ ჩართული რა მნიშვნელობა HR პროფესიონალები თქვენ საწარმოებს შეხედეთ რამდენი პრობლემა გვაქვს უკვე დღეს ეს რიჩი რომ პრობლემებს ასე შეიძლება გადაწყვეტა და რამდენ ხანში და რამდენ თვეში ამას დავძლებთ ძართული არის პროგნოზი მართლაც შესაბამისად მედიაციის გამოყენების შემთხვევაში შრომი დაუბზე ვიწროვდები უკვე ახლა წარმოშობილი პრობლემების ხარეებზე ვსაუბრობ უკვე ამ ხალხს აქვს საშუალება რომ ნაცვლად სასამართლოში წასვლისა იმართო მედიატორს და გამოიყენო მის მოკლევა და რომელ ვადაშიც მათ შეიძლება მიაღწიონ შეთანხმებას. მოდი ერთ რაღაცაზე შევთანხმდეთ ერთ თეზას. არ ვიცი რამდენად ამეთანხმებით, მაგრამ რომ არ ვიყოთ სუბიექტური და ობიექტურად რომ შევხედოთ. დღეს რა შრომითი დავით წარმოიშვება. ამისი მოსურნე მე ძალიან შორს ვარ იმედისგან რომ იყოს დასაქმებული. და ასევე ძალიან შორს ვარ იმედისგან რომ ამისი მოსურნე არის დასაქმებული. ცალსახად რატო? იმიტომ რომ როგორც დასაქმებულს არ შეუძლია იყოს დასაქმებლის გარეშე, ასევე დასაქმებელი ვერ იქნება დასაქმებლის გარეშე. ეს არის აქსიომატური
თეზა შრომის თი ურთიერთობებისთვის მახასიათებელი. ორივე ვარდისფერი ამ არსებული მდგომარეობის. შესაბამისად ორივეს ინტერესში არის, რომ მივახციოთ ისეთ რაღაც საბოლოო სახის შედეგს, შეთანხმებას, რომელიც ერთიმეორისა ჩვენ მისასვლელ ხიდებს არ ჩაგვიწვევს. მეგონი ძალიან მარტივი ლოგიკაა. ესეთი მექანიზმი შრომითი დავა სასამართლოში ნაკლებად არის მოსალოდნელი, რადგან იმ სამართლებრივი დავას თავისი ჯერ დრო, ხარჯი და ურთიერთობების კიდევ უფრო გაფუჭებდა. ახლა ლოკალურად წარმოშობილი პრობლემა ლოკალურად გადასაწყვეტია ჩვენი ხელით. აქ მესამე პირის გადასაწყვეტი არ უნდა გახდეს, ჩვენმე უნდა გადაწყვეტოთ. და მედიაციას მათ შორის მოიხსენიებთ ლიტერატურაში, როგორც ინტერესზე მორგებულ მოლაპარაკებას და ინტერესზე მორგებული მოლაპარაკების წარმოების საშუალებას გვაძლევს უკვე ის რომ დაშვებულია მედიაცია როგორც საქმიანობა, ის რომ დისტანციურად ეს უკვე შესაძლებელია და ის რომ რეალურად გარდა ამ ძემო აღნიშნულისა ჩვენ შევთავაზებთ უმოკლეს პერიოდში კერძო მედიაციის სურვილებს შრომითი დავების გამოყენების საფუძველს კერძო მედიაციაში. როგორც სასამართლო მედიაცია როგორც უკვე მოგვაცნეთ სამშაბათის მერე არის ხელმისაწვდომი. და რატომ არის ეს უფრო ორიენტირებული? იქიდან გამომდინარე რომ ყველანი ორივე მხარე ვართ წვეპლი ამ არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე, სახელშეკრულება ეს ურთიერთობები სწორედ აქედან გამომდინარე დაიძაბა, თუმცაღა ეს არ უნდა ნიშნავდეს იმას, რომ ჩვენ ახლა ერთმეორეს ტრადვებსეთ და სასამართლოში ვატაროთ წლები. ეს ლოკალური ამოცანა ლოკალური საშუალებით უნდა აღმოჩნდეს. ესეთი დროული ეფექტური ვერ იქნება. სასამართლო და არის მედიაცია და ის საშუალებები გვაქვს, უნდა გამოვიყენოთ. ახლა მოდი ვიწროვოთ ამ საკითხებს. უკვე ირაკლი, სანამ ასეთ კაც კიდევ უფრო მეტად ვიწროთ, ჩავშლით. თუ შეგვიძლია პარალელურ რეჟიმში თქვენის ნებართ ერთ ინტერაქცია რომ კონდეს თემის შესაბამისად. დიახ, აი, ქალბატონ ნათია სირაძეს აქვს მაგალითად კითხვა. ნათია, გისმენთ? გამარჯობა, ისმის ჩემი ხმა. დიახ, ისმის. აი, ირაკლი, მოვიწერე კიდევაც გამარჯობა პირველ რიგში. მაინტერესებს თუ უკვე საქმე არის სასამართლოში. და მხოლოდ მოსარჩელეს აქვს მითითებული მედიაცია და მოპასუხეს არ აქვს მითითებული. ამ შემთხვევაში მოსამართლეს აქვს უფლება რომ გადასცეს საქმე მედიაციას, რომ მეორე მხარეს არ აქვს მითითებული მედიაციის შესახებ. ნათია, მოგესალმებით, ჯანმრთელობას გისურვებთ. დაბდებავთ გუმას გივიცავ წინასწარ. სანამ პასუხს გაგცემთ ახლა თუ ჩამონახულში, მადლობა. სანამ პასუხზე გადავალ ჩამონახულში შევნიშნე, მე მგონი მეგობარი შემოგვიერთდა ჩიკაგოდან. ნათია, შენ თუ ის ნათია ხარ, ჩართე და მოგესალმე. ახლა რა შეიძლება ნათია სირაძის კითხოს? ესე იგი ნათია, ვირფასო, მედიაცია არის შესაძლებელი, იქიდან გამომდინარე რომ კანონმა როცა ჩვენ პირველი იანვრიდან სამოქალაქო პროცესში შევიტანეთ ცვლილებები მედიაციის შესახებ კანონის ამოქმედების კვალდაკვალდა პარალელურად და განსაზღვრეთ საქმეთა კატეგორია. ნებისმიერ საქმეზე დანაწესი არის რომ სავალდებულო კატეგორიას რაც განეკუთვნება, მას შემდგომ რაც ის შევა სამართალწარმოების გზით სასამართლოში, მოსამართლის აქვს უფლება გადააგზავნოს. თუმცა ახლა პირდაპირო გიქრალი. პირველი იანვრიდან როცა სიპმა დაიწყო მოქმედება კანონის საფუძველზე, დღეს ჩვენ ვაერთიანებთ 45-ე აკრედიტირებულ ლიცენზირებულ რასაკვირველ ხაროთ სერტიფიცირებულ მოქმედ მედიატორს. 45-ე მედიატორი არ არის ამისთვის საკმარისი, რომ ყველა ამ კატეგორიის სამართალწარმოება სავალდებულოს განკუთვნილი მივიღოთ სავალდებულოს სახით, მე მგონი მეთანხმებით. ეს გამოიწვევს რას? რომ გადატვირთულია სასამართლო რაღაცა პერიოდი განიმუხტება, წამოვა 5000-90000 სარჩელი ჩემ 45 მედიატორთან ჯერჯერობით რამდენიც ყავს, გადავიტვირთებით, მე პინპონგით დაუბრუნებთ უკან და ასე ვიბლით. რაც არის არაეფექტური. ჩვენ მედიატორები არაეფექტურ საქმეებს არ ვაკეთებთ. ესაა დღევანდელი ჩვენი მენეჯმენტის ერთ-ერთი მთავარი პრინციპი და ესე იქნება ყოველთვის. შესაბამისად ჩვენ რა თქმა უნდა ეს რომ გავიაზრეთ და ამას ვამბობდით სხვათა შორის პარლამენტში ჯერ კიდე კანონის ანამ იქნებოდა მიღებული, თუმცა ნუ ასე მივიღეთ კანონი, ახლა მე კანონის პლუს მინუსებზე არ დავიწყებ საუბარს, თუნდაც აი ძალიან მარტივად რომ გითხრათ, კანონში პირდაპირ წერია სამოქალაქო პროცესის 127-ის მესამე პრიმაში, მისი მეოთხე ქვეპუნქტია, რომ ყველა საბანკო დაწესებულების მიკროსაფინანსო ორგანიზაციების არასაბანკო დაწესებულებების მიერ
დადებული სესხის ხელშეკრულებებიდან გამომდინარე დავარი სავალდებულო მედიაციაზე ზარკვევრ მეგობრო ვიცით რამდენი არის თქვენი საქალაქოში ესეთი დავა მარტო ეს კატეგორია 21000 აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა ეს არაგონიურული იქნებოდა და მართლაც მე მადლობა მინდა ვთქვა რომ მედიაციას დღეს ყველამ უნდა დაუჯეროს მხარი ეს დავის გადაწყვეტის ალტერნატიული მექანიზმია თუმცა უალტერნატივო მას უნდა დაუჯეროს მხარი რა თქმა უნდა უპირველესად ადვოკატებმა იმიტომ რომ ხალხო ისაა ჩვენი პროფესიის ერთ-ერთი წარმომადგენლობის განხორციელების ძალიან კარგი პლატფორმა დროული და ეფექტური და რა თქმა უნდა ჩვენ რომ ამას უნდა დაინახოთ და რა თქმა უნდა ამ პროფესიას უნდა მხარი დაუჯეროს სასამართლო ძალსახით და მე მართლაც კმაყოფილი ვარ და მადლობელიც ვარ იუსტიციის უმაღლესი საბჭო ამ მიმართულებით ჩვენთან ძალიან ეფექტურად მედიაციასთან თანამშრომლობს ჩვენ მათ შორის ეს გასულა უნდა ხედვების რომ ასეთი კატეგორიების პირდაპირ გამუზადა პარალიზებულს გახდეს მედიაციას და შესაბამისად დეკემბრის 27-ში იუსტიციის უმაღლეს საბჭომ მიიღო შესაბამისი წესი საქმეთა გადმოცემის არის ხელმისაწვდომი უნდა ის კატეგორიის ეს წესი და თქვენ ნახავთ რომ იქა ჩაშალა საბჭო კრიტერიუმები და მოსამართლეს მიეცა დელეგირება ისედაც კანონი ქონდა მაგრამ ახლა უკვე კრიტერიუმები რის საფუძველზე უნდა ჩათვალოს რომ ესა თუ ის საქმე თუნდაც სავალდებულო კატეგორიას განეკუთვნებოდეს მაგრამ თქვენი კითხვა პროცესი არ არისო მონიშნული აქვს მოსარჩელის რომ ასეთ შემთხვევაშიც რამდენად რჩება მას შტაბი ჭრილება რომ მედიაცია ამ ფრაზას უკვე ვიღენებთ მედიაცია უნარიანი არის ეს საქმე თუმცა რა თქმა უნდა ახლა მოსამართლეების მნიშვნელოვანი არის მათი სწორი ამ ყველაფრის ინტერპრეტირება რომ არ ჩათვალონ რომ ახლა მოდი განვითარებები გადავაგზავნი და არც უყურებენ ამას ასე მართლაც და ეს ძალიან მნიშვნელოვანი თანამშრომლობის რეჟიმი არის ისე როგორც ჩვენს გარკვეული ამ შემთხვევაში თვალსაზრისით მზად ვართ რომ რაღაც გარკვეული ოდენობა მივიღოთ თუმცა რა თქმა უნდა არაგონიური ოდენობით რაც პირდაპირ კანონმა შეიძლება თქვა რომ და დაიყენებინა დღეს ეს რიგი ჩვენსინაში ეს გამოწვევა და ძალიან ცუდი იქნებოდა. თუმცა აი ამ თანამშრომლობის პლატფორმის რეჟიმის გამოყენებით რა თქმა უნდა ჩვენ ამ საკითხს ვარეგულირებთ. თუმცა აქ ერთი დეტალი არის. ნათია და ამ საკითხსაც მოდით შევეხებით თქვენის ნებართვით. სასამართლო ყოველ შემთხვევაში ასეთ ხედვასაც აფიქსირებს სამუშაო შეხვედრებზეც, რომ უპრიანადაც მიიჩნევს, რომ გარდა მოსარჩელის მოსმენისა, მოპასუხისაც მოუსმინოს, რამდენად მას უნდა ის რაც არჩევში არის მოხაზული რომ მინდა მედიაცია მოსარჩელის მხრიდან რამდენად უპასუხეც არის მოსულ ეს ხდება ყოფილი პროცესი ხო ანუ ეს მექანიზმიც ძალიან სწორია თუ სასამართლო ყოველთვის ასე გამოიყენებს რომ არ მოხდეს ის რომ გადვიგზავნოს საქმე და მოპასუხის აზრი არ არის მოსმენილი ეს ერთი მხრივ რა თქმა უნდა სტატისტიკურად ცუდი იქნება მედიატორებისთვის რატო უნდა მიიღონ საქმე ისეთი რომელშიც მინიმუმ კარები არ აქვს გააზრებული შეთანხმება უნდა თუ არა არ აქვს გააზრებული მედიაცია უნდა თუ არა რა თქმა უნდა ასეთ საქმე არც უნდა გამოიგზავნოს ეს ფარის ნება სწორედ უნდა იყოს შემოწმებული და პირველად შემოწმება სასამართლო მედიაციაში რა თქმა უნდა სასამართლომ უნდა აკეთებდეს უფრო მეტიც ჩვენ შევიმუშავეთ წესი მედიატორთა ასოციაცია ამაზე იანვრიდანვე დაიწყო მუშაობა და იმ ყველა სასამართლოსთან რომელიც დღეს მედიაციას ახორციელებს ესეთი არის თბილისის საქალაქო ესეთი არის ცხეთა ცხეთის სასამართლო ესეთი არის რუსთავის სასამართლო ესეთი არის გორის სასამართლო მათთან ჩვენ წესი შევიმუშავეთ რომ საინფორმაციო შეხვედრა ინიშნება პირველ რიგში როდესაც სასამართლოს მენეჯერი კონსულტანტი ეს ფრაზა არის ნახმარი სასამართლო აქტებში ხდება მხარეებს და თუ ხარები დათანხმდებიან იმას რომ მედიაციაში უნდა დარჩენა, მაშინ სამართალ წარმოება შეაჩერებს მოსამართლე და მე იქნება ინიცირებულად ჩატვლილი მედიაცია. რა ძალიან კარგი ამბავი, უფრო შუალედური გული არის, ხო? ჯერ არა საქმე შეჩერებული, ისევ სამართალ წარმოება მიდის და თუ ხარებს აქვს გააზრებული აქვს საინფორმაციო შეხვედრაზე, კიდევ უფრო კარგად გაირკვევიან, მე უკვე საქმე დაგულა მედიაციაში. უფრო მეტიც, ამ საინფორმაციო შეხვედრაში ჩვენ ასოციაციამ ფიქსირება მოახდინეთ გზაობის და მადლობა ჩვენი ასოციაციის ყველა მედიატორს ამისთვის, რომ ამ საინფორმაციო შეხვედრაში ასევე ჩაერთვებიან მედიატორები, იმიტომ რომ რა თქმა უნდა სასამართლოს მენეჯერი და კონსულტანტი ძალიან კარგად მოახდეს ფარეების უსა ყველაფრის ინფორმირებას, რა არის რა პროცესები აქ მედიაციას, მაგრამ რა თქმა უნდა ფართოდ მას მედიატორის გვერდზე ეყოლება, კიდევ უფრო მეტად ინფორმირებული იქნება ამ საინფორმაციო შეხვედრაზე მხარი და უფრო ინფორმირებულ გადაწყვეტილებას მიიღებს, მოდით ასე ვთქვათ. კეთილი.
აქვე ერთ ახლა ძალიან ბევრი კითხვები და კომენტარები შემოდის და ერთ მივაქცი უბრალოდ მე ყოველას ალბათ სალომე და მირანდა მომცემ საშუალებას რომ გამოიხოთ უბრალოდ ერთი თვალში მოხდა და მე პირდაპირ გითხრათ ამაზე პასუხი და მე გავაგრძელებ ჩემს საუბრს დაგჭა კიდე ცოტა თუმცა მომიცით იმიტომ რომ თემა მინდა მოწურო კითხვა იყო ასეთი რომ webguardi mediator association-ისო და არის აქ მითითება mediation.j არა მე უბრალოდ ის ჩვენი გვერდი არ არის ჩვენ ჯერ არ დაგვიწყია ფართე კამპანია თუნდაც იგივე საზოგადოების ცნობიერების ამაღლების იმიტომ რომ სულ 4 თვის ორგანიზაცია ვართ და პანდემია აქედან ორი თვე ქვეყანაში მაგრამ ჩვენ სტრატეგიის განვითარების გეგმაზე ვმუშაობთ ხოთ რამდენიმე ასეთ ინოვაციას უკვე მოგახსენეთ რაც ამ პანდემიის რეჟიმში დისტანციურობის დანერგვა დისტანციურობის პლატფორმა ხო წარმოგიდგენთ არაპანდემიურ რეჟიმში რაღაც ვიზამდით და ვიზამთ მაგრამ ეს არაა ჩვენი გვერდი და webguard-ზეც მიდის მუშაობა უახლოეს პერიოდში webguard-ი დასრულდება, თუმცა მისამართი შემიძლია გითხრათ, ეს არის mediators წერტილი J, ანუ mediatorები J, საქართველოს mediatorები, თუმცა ამ webguard-ის პრეზენტაციას, ამ webguard-ის ყველა დაინტერესებულ პირამდე ინფორმაციის სახით მიტანას, ვერ რა თქმა უნდა უზრუნველყოფთ, რომ ასეთი შეცდომები აღარ მოგივიდეთ. კარგით, შემდეგი საკითხი, თუმცა ეს რა თქმა უნდა ამ ეტაპზე ჩვენი ბრალიცაა, რომ არ არის ფაქტობრივი ინფორმაცია გავცელებული და მას გავავრცელებთ. დაუბრუნდები თუ შეიძლება უკვე სასაუბრო თემას და დავაგვიწროებ რიგ საკითხებს და რიგ ფაქტორებს. მე მგონი შეძლები ზაგვარად იმდენ რომ საკმაოდ დიდი დრო და ვაფშე ყოველ საათები შეიძლება წაიღოს მედიაციის არზე მნიშვნელობაზე და გლობალურად ამ ყველაფერზე საუბარმა თუმცა აქ მინდა უკვე შრომითი დავების მიზნებისთვის რატო შეიძლება ჩვენ ჩავთვალოთ რომ ეფექტურია რომ მედიაციის გამოყენება მოდით დავავიწროოთ საკითხთა წრე რა საკითხთა წრის გაშენოთ შეიძლება თქვენ გქონდეთ კითხვები და მე წინსწრებად უკვე ამ კითხვებს გავანეიტრალებ უბრალოდ რა თქმა უნდა, მაგრამ იდეაში რომ ეს საკითხები ამოვწუროთ ჩვენ საუბრის ფორმატში, რა სახის პრობლემები დაგვეხვავდა შრომის ბაზარს. მე ვხედავ აქ რამდენიმე წარმატებულ და ზოგადად სხვადასხვა დარგში მოქმედ კორპორატიულ ადვოკატებს, სხვადასხვა სხვილი კომპანიების ადვოკატებს, რომლებიც რა თქმა უნდა HR პროფესიონალებთან ერთად თავთავიან საწარმოებში ყოველდღიურ რეჟიმში თავი გტკივათ, როგორ დაარეგულიროთ ის გამოწვევები, ერთი ან არის თქვენი საქმიანობა დაშვებული, ან გინდათ რომ დაშვებული იქნეს, ან ხედავთ რომ რადგან თქვენი ბრუნვები შემცირდა დღის ეს რიგში გიგდებათ ძალიან აქტუალური გადაწყვეტილებები მისაღები, როგორც ხელფასებთან, ხელფასის შემცირებასთან, ხო, შვებულებებში გაშვების ინტერესებზე ფიქრობთ უკვე და ეს იდეები HR-ში უკვე ფინანს როგორც იყვია ძალიან ბევრი კომპანიიდან გამიგია ეს პრობლემები, ანუ ხელფასის პრობლემა არის უკვე დაყენებული მისი შემცირების შვებულებაში გაშვების პრობლემები არის აქტუალურად უკვე შრომით ურთიერთობებში გაშვებული, რადგან დასაქმებული არის თანხმება არ უნდა. განსაკუთრებით აქტუალური არის არაანაზღაურებადი შვებულების кейსები ეგრეთ წოდებული მიმდინარე ეტაპზე. კი ბატონო, მაგასაც შევეხებით, ანუ არაანაზღაურებადი იქნება თუ ეს არაანაზღაურებადი შვებულება. რეორგანიზაციების პრობლემები წამოვიდა არაერთი კომპანიიდან. ისევე როგორც მოცდენის საკითხი იხილება ანაზღაურებადი უნდა იყოს თუ არა. ახლა ამ ყველაფერში რა თქმა უნდა ადვოკატებით დამეთანხმებით რომ ვართ ჩართული და ეს პრობლემები ჩვენ კორპორატულ კლიენტებთან გადასაწყვეტი გვაქვს და თუ რაიმე საკითხის სხვა საკითხი პრობლემური წარმოშობილი დღის ეს ლექსში არ გაგვიჟღებთ და თქვენ კითხვაში გააჟღებთ, მაგრამ ამ საკითხების გარშემო მინდა უკვე დავავიწრო, რატო შეიძლება ჩვენ ჩავთვალოთ, რომ მედიაცია ეს არის შრომითი დავის გადაწყვეტის ეფექტური მექანიზმი. პირველი. მოდით მეგობრებო ჩვენ მედიაცია შრომითი დავების კონტექსში შევხედოთ შემდეგნაირად. მედიაცია შრომითი დავის გადაწყვეტის ეფექტური მექანიზმი არის ცალსახად, თუმცა შრომითი ურთიერთობა, მოდი ეს ფრაზა ვიხმაროთ, შრომითი ურთიერთობების სწორედ რეგულირების მიზნებისთვის მედიაცია არის შესაძლო წარმოსაშობი თავის პრევენციის მექანიზმი. ეს რამდენად კარგად ესმის დამსაქმებელს ვერ გეტყვით, თუმცა ეს ძალიან კარგად უნდა ესმოდეს HR პროფესიონალს. ეს ძალიან კარგად რა თქმა უნდა უნდა ისმოდეს ყველას იდეაში დასაქმებულსაც დამსაქმებულსაც. მაგრამ მაშინ იცოდა ისე ლუიზა ვიტონის სტატისტიკას მოვიდა და ეროსებში რომ 13.8%-მა იცის და არის მედიაცია ამ ქვეყანაში დღეს ეს რაღაც უდია. შესაბამისად ჩვენ ხელთ გვაქვს ძალზე ეფექტური მექანიზმი შრომი დავებში. ჩერდები ახლა მარტო და აღარ ვშლი მექანიზმი ბიზნესებს, საწარმოებს, რომ ჩვენი დასაქმების ადგილას ეს კალკაფრაზა უკვე იხმარება workplace dispute workplace-ზე გადავწყვეტოთ, დასაქმების ადგილას გადავწყვეტოთ. და არ მიეცეს ამას უკვე იმ დავის სახე, რომელიც შეიძლება წავიდეს უკვე სასამართლოში. არის არაერთი წარმატებული ქვეყანა, სადაც ამ კატეგორიის სამსახურები არის უკვე მოქმედი საწარმოშივე,
რომელიც კონფლიქტის წარმოშობასთან ერთად ერთვება და მხარეებს ალაპარაკებს ერთმეორეს. ისევე როგორც რა თქმა უნდა სასამართლომდე წასვლა სანამ მოხდება, შეიძლება კონფლიქტის მხარეები წავიდეთ მედიატორთან უკვე, არა დასაქმების ადგილას უშუალოდ, არამედ მედიატორთან და ჩვენ რაზეც ვერ ვახერხებთ. ტეტატე მოლაპარაკებას გამოვიყენოთ მესამე ნეიტრალური პირი, მედიატორი, რომელიც არის კვალიფიციური პირი, კვალიფიციური უნარებით აღჭურვილი, მომზადებული, ფსიქოლოგიურ უნარებს, რა თქმა უნდა, ვიტყვით, რომ მედიაცია არ არის სამართალი. მხოლოდ, ვთქვი ასე ვთქვათ, თანდევის შედეგებით ცალსახად სამართალია, მაგრამ პროცესი თვითონ მხოლოდ სამართალი არ არის. ეს არის ამ შემთხვევაში რბილი უნარების soft skill-ები, ძირითადი ნაწილი და პროცესის მართვა მესამე ნეიტრალური ფასილიტატორის მიერ მედიატორის სახით, რომელიც დაძაბულ ურთიერთობაში მყოფ ჯიხს ერთი მეორესთან ურთიერთობას აჩვევს და ერთი მეორის საჭიროებას და მათი ინტერესების მისადაგებას აჩვენებს სწორედაც ეს სხვადასხვა მექანიზმი, სხვადასხვა ტაქტიკით, სხვადასხვა ფორმატით, ინდივიდუალური ერთობლივი შეხვედრებით ხორციელდება და ამაში არიან მომზადებულები, გადამზადებულები ჩვენი მედიატორები. როგორც დღეს ჩვენი წევრები, ასევე ხვალრობ ფართედ მე ბოლოდინი მაქვს ძალიან ბევრი პროფესიონალი გადაწყვეტს. სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები შეუზღუდავი არის, რომ არ მხოლოდ იურისტები და მე არ მაქვს ბოლოდინი, რომ მარტო იურისტი და ადვოკატი კოლეგები შემოგვიერთებიან. სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები შემოვლენ, კიდევ უფრო მომზადდებიან ამ უნარებში და შესაძლებელია სწორედ ამ ინტერესზე მორგებული მოლაპარაკების ხელმძღვანელობას კონფლიქტში მყოფ მხარეებს. შესაძლოა ნახეთ, შრომითი დავა და განსაკუთრებით დღევანდელ რეჟიმში რომ დავიწროთ. თუ ჩვენ შევთანხმდით უკვე თეზაზე რომ ორივე მხარეს ხერგლია, რა თქმა უნდა, ორივე მხარეს ის უპრიანია, რომ ისინი ისევ დასხდნენ და შეძლონ შეთანხმება. ეს ერთი რომ ვიღაცამ უნდა უთხრათ. თუ ეს არის ის დამსაქმებელმა, აბატონო HR პროფესიონალები და უთხარით თქვენ დამსაქმებელს, თუ ეს არის ის დამსაქმებელმა, აბატონო ადვოკატები და მე დარწმუნებული ვარ, რომ ვიუბნებიან თავიანთ კლიენტებს, თუ ეს არის ის სოციუმა, რა ვიცი, დღენია და ჩვენ ვფიქრობთ, რა საშუალება გვაქვს სოციალური ქსელიდან დაწყებული ქონებისმიერ სხვა ფორმით, რომ საზოგადოებას ვუთხრათ, რომ ესეთ საშუალებები არსებობს. და რა თქმა უნდა, ეს არაა საკმარისი, ამ მიმართულებით ასოციაცია უკვე ნელა რომ დაიწყოს ფართო მასშტაბიან კამპანიას ცნობიერების ამაღლების, ყველას გავაგებინებთ, რომ ეს მექანიზმი არსებობს. შესაბამისად, რა თქმა უნდა, და ახალ პანდემიის პარკლებში ვსაუბრობთ, ამ ძიმე პერიოდში ორივე მხარე რომ არ გაართულონ ურთიერთობები, მათი შეთანხმება არის ძალიან მნიშვნელოვანი. შესაბამისად, ის მხარეები თუ ერთად ვერ ხდებიან, ვერ არკვევენ რა არის პლუსი მინუსი, რა უნდა დათმონ, რა ვადით და როგორ, ამაში უნდა დაეხმაროს ამაში მომზადებული კვალიფიციური მომლაპარაკები და მედიატორის სახით. ახლა მოდით ამ საკითხებს ჩავშლით. რა პრობლემები გვაქვს, ხო? ვახსენე მე გული ხელფასი, დავიწყოთ ხელფასით. ბიზნესის წარმომადგენლები, ვინც აქ ბრძანდებით, გნებავთ HR პროფესიონალები, რომლებიც რა თქმა უნდა ბიზნესის HR-ები ბრძანდებით, და რა თქმა უნდა ადვოკატები, რომლებიც ბიზნესას ემსახურებით და დაუშვათ ბიზნესის დასახლებულებსაც, მეგონი ძალიან კარგი სპექტრი შეგვეტრა დღეს. ჩვენ დამეთანხმებით, რომ თუ კომპანია და ჩვენ აღნიშნეთ, რომ დღეს ჩვენ ვართ საგანგებო მდგომარეობაში, რომელიმაც არ შეზღუდა შრომითი უფლებები, მაგრამ თამდევად ეკონომიური საქმიანობების შეჩერების საფუძველზე შრომით ურთიერთობებზე აშკარა გავლენა მოახდინა, ან გაჩერდა ზოგი ეკონომიური საქმიანობა და რა თქმა უნდა შრომითი ურთიერთობები იქა ნოლი და რა თქმა უნდა ბიზნესი ვეღარ არის ესეთი უყოფილი თავის ბრუნვებში და ვერც ხელფასებს შეიძლება ვერ აკმაყოფილებდეს, ერთგვარად შეიძლება ვთქვათ, რომ არის სახეზე ეკონომიური მიზეზებიდან გამომდინარე ფორს მაჟორი ბიზნესისთვის. თუმცა ამას შრომის სამართალი პირდაპირ არ ამბობს, ხო? თუ ძალიან მოჩალოვალდები და რაღაც მიზეზი მინდა მომნახოთ სამართლებრივად და ადვოკატები კარგად ვერკვებით ამ დეტალებში და მომნახავთ იმ უხს შეწყვეტის წინაპირობებში, რომელიც ფორმალურად გამიყვანს და ვერამერ დამიდასტურებს, რომ მე გავათავისუფლო უკან უკან. გათავისუფლებული ერთ წამი დავიწყო. ანუ ხელფასის პრობლემაა, თქო, ხო? უნდა საწარმოს მართლა უნდა დარწმუნებული ვარ მე ჩემ, უნდაც როგორც ადვოკატ კორპორატული კლიენტებიდან დაწყებული ფიზიკური დამთავრებული არც სადარ მომისმენია, რომ მინდა გავათავისუფლო. ძალიან კაია. ეს დიდი მარხ შეგნება არის ბიზნესის. ესოდენ ესოთ ძიმე პერიოდში და ეს აკურდებით რამდენი ბიზნესის საქმემოქმედო ფონდში თანხას იხდის, ზოგმა მიხარია რამდენიმე მახარ დაასახელებ რეკლამაში ვარ გამოვიდეს, სულა შეუნარჩუნა ხელფასები, ეს ძალიან კარგია. ანუ ჩვენ როგორც ასეთი საზოგადოება სამოქალაქო ალბათ უნდა ვთქვათ, რომ შედეგით, ხო? შეიძლება ეკონომიურად არა, მაგრამ ბევრი მორალური და არა ბიზნესის მიმართული ფიქრი ძალიან მნიშვნელოვანია, განაპირობებს შემდგომში ბიზნეს წარმატებას. დაუბრუნდეთ ახალ ხელფასს და უნდა კომპანიას რომ შეინარჩუნოს სასაქმეობა, რა შეუძლია იგივე თანხის გადახდა. მიზეზი რა შეიძლება იყოს? ობიექტური ერთი, რომ ამ ეკონომიური საქმიანობა მისი შეჩერებულია, ხო? ფაქტია, რაღაცა დიდი კატეგორია ასეთია. მეორე, შეიძლება ეკონომიური საქმიანობა დაშვებულია, მაგრამ
რუნები აღარა, იმიტომ დისტანციური წარმოები იგივე ყოველთვიურ ამონაკებს ვერ იღებს, რომელსაც მიიღებ და ყოველთვიურად დღეს ეს შეაუწყა კომპანიას რომ ხელფასზე შეეცივოს. Ra არ უნდა ახლა ეს დასაქმებულს, რომელ დასაქმებულს ენდობენ. Ათენა გამომდინარე ერთი ნიუანსი რომ ხელფასზე შეთანხმება თუ არ შედგა, სახეზე არის პრობლემა. შეუთანხმებლად ბიზნესი ვერ შეამციროს ხელფასზე დასაქმებულების გასაგონად. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს კარგად მოგვეხსენება ჩვენ და დასაქმებულსაც უნდა მოეხსენებოდეს კარგად დასაქმებულსაც. Anu განცირულები არიან ეს ხარები იმისთვის, რომ უნდა რაღაცაზე შეთანხმდნენ. ფაქტია. განცირულები არიან იმისთვის, რომ უნდა შეთანხმდნენ. თუ ვერ აკეთებენ ამას ერთად, რა თქმა უნდა, იქნება კონფლიქტი და მივდივართ მერე შემოუბრუნებად, მოუქცევად უკან დავაში და დაპირისპირებაში. აი, აქაა დრო, რომ მოკიდოთ ორივე ხელი, წამოვიყვანოთ პროფესიონალ მომლაპარაკებელთან, წამოვიყვანოთ პროფესიონალ მედიატორთან, რომელიც მიაღწევს ამათან შეთანხმებას, ეს უკვე არის აქტი კანონის საფუძველზე სასამართლოს დამტკიცება დაქვემდებარებული ახსურებად. ჩვენ ვინარჩუნებთ ასეთ დროს შეთანხმებას თუ მივაღწევთ შესაბამისი უნარების მქონე მომლაპარაკებელთან მარტივად ვინარჩუნებთ ურთიერთობებს. რაზე შეიძლება შევთანხმდეთ და ის უფრო ლოგიკური კითხვა. ახლა მე რა თქმა უნდა ესე ყველა რეცეპტს მზას ნერც ვიტყვი და არც ვიტყვი და არც არის დღემდე ჩვენი პლატფორმა, მაგრამ ძალიან ბევრი რაღაც შეიძლება. დასაქმებულს უსწორედ აგუხსნით და თუ ეს არ ჯერა დასაქმებულს დასაქმებლისგან და მე მესმის რომ არ ჯერა ან არ უნდა რომ გაიგოს, მაგრამ თუ სწორედ აუხსნის ნეიტრალური პირი რომ რა შეიძლება შენ გამოსაზრული ვადით რომ ხარ დანიშნული და თუ მართლა ვერ შედგა ხმ შორის შეთანხმება და ეკონომიური მიზეზებით 37-ის პირველი ზათი გაგიშვა დამსაქმებელმა და მე თუ შეთანხმდი თუნდაც ამ წლები დავაში წახვედი ეს გაწყობს ამ პირიქით ხომარჯობია ისეთი ფორმატი მოიფიქროთ რომ შენ გამოსაზრული ვადა კი არ დაგერღვეს აი მოლოდინთ რომ მერე დაგასაქმებს აგიყვანს ან ამას თუ გავუძოთ. ამას კი არ მოდი ან შევიჩეროთ ურთიერთობები, ხო? ამ პირიქით მოდი შევიმციროთ ხელფასი და შევთანხმდეთ აქვე რომ პანდემიის გავლის მერე დაუშვათ 3 თვის თავზე, ან თუნდაც 6 თვის თავზე შევთანხმდეთ. თქვენ პროპორციულად ზრდა გეკნებათ შეცირებული ხელფასის ისე რომ დავეციოთ და მერე გადავუსწროთ იმ დანაკლებს რაც მიგვიღებთ. შეთანხმების ამბავია. ეს არის მის დაძაბულ ურთიერთობაში მყოფ დასაქმებულს და არც უნდა დაშვება. როი შეიძლება იყოს დღეს გამოსავალი სწორი. დასაქმებულსაც არა, როცა ორი მხარე არის დაძაბული, მეგობრო, მათი მხრიდან გონივრულ გადაწყვეტილებებზე მოლოდინი არ უნდა გქონდეს ძალიან დიდი. აქედან გამომდინარე, უებარი საშუალებაა მედიაცია, როცა არის პლატფორმა ორი მხარის, რათა მათ მიაღწიონ შეთანხმებას. ხელფასის საკითხი მე რა თქმა უნდა დღეს ძალიან აქტუალურია. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით არის პრობლემა და აქ ჩვენ სწორრჩევები უნდა ჩავწოთ და სწორი პლატფორმა მივცეთ. ამ მიმართულებით რჩევების მოსურნე პირებს. მოდი მეორე საკითხი შევიღოთ, შეგულება ახსენა მირანდა მე მგონი, ხო და განსაკუთრებით მეუნე ანაზღაურებადი შეგულება ახსენა. აი ესე ანაზღაურებადი უნდა ავიღოთ, რა ანაზღაურებადი ხო ამაზე შეფასოთ და შრომის კოდექსი ჩვენ მან რა პრიორიტეტებს არადგენს. ეს სასახაა, ხო? ერთიც და მეორეც არის იდეაში შეგულება. და ვერც იმას ვერ ვიკუთვით, რომ ჯერ ანაზღაურებადი ამ შემთხვევაში არა ანაზღაურებადი უნდა არის და იმას ავსებს ანაზღაურებადი თუ პირიქით. ნუ ფაქტობრივისაა, რომ უბრალოდ ანაზღაურებაც იღებს ყველა დასაქმებული და თუ მე დღეები კიდე შეირდება უკვე უსებს დასაქმებელი არა ანაზღაურებადი. რა მნიშვნელია ხახ ამას? შევჯერდით ისეთ რაღაცაზე, დასაქმებელი თუ ცდილობს რომ გაგვიშვას ანაზღაურებაში თუ არა ანაზღაურებად შეგულებაში, აქ ჩვენი თანხმობა შეირდება. ისევე როგორც დასაქმებულის ეს უფლება, ეს არა მისი ვალდებულება რომ გამოიყენოს, ხო? მაგრამ აქ არის ერთი ნიუანსი, დასაქმებულს თან კარგადაც უნდა ესმოდეს, რომ შვებულება და ეს მეორე არის სწორედ ასახსენელი და აქ რა თქმა უნდა ადვოკატების საქმეც არის და მორიგებისკენ ადვოკატებმა დიდი როლი უნდა შევასრულოთ. თუმცა შეიძლება ამ კონფლიქტურ სიტუაციაში ადვოკატი არ ყავდეს მხარეს, აქედან გამომდინარე პირდაპირ მედიაცია მაგითომაც დაშირდეს, რომ იქ ეს პოზიციები საუბრებში გამოიკვეთება, მედიატორი რჩევას ვერ მისცემს რა თქმა უნდა, მაგრამ მედიატორი იმაში არის მომზადებული მაღალ დონეზე, რომ სხვა ფორმატით მხარეს დაანახოს რეალობის რისკები და მიიყვანოს იმ დასკვნამდე რა არის მისთვის ოპტიმალური, თუმცა რჩევას არ აძლევს რა თქმა უნდა. და შესაბამისად, რა თქმა უნდა, თუ დასაქმებული იმას გაიგებს სწორად და ეს აიხსნება სწორად, რომ შეჩერება ჯობია, იმიტომ რომ შეგულება არის შეჩერების ინაპირობა, ხო? რა დროსაც მას ურთიერთობა შრომითი უნარჩუნდება. ნახეთ რა მხელა მოგებაში დარჩება ეს ადამიანი, იმიტომ რომ როცა შეჩერება დამთავრდება და თუ გამოსაზრებლად დასაქმებულია, ის უკვე იმ 30 და მეტი თვის ხელახლა დაგროვებაზე არ ცდილობს შეგულება თუ დაშიფრდა, მერე თავიდან ამ 11-იან ვადასაც არ ელოდება, ანუ მისთვის ეს უკვე პლუსი, ანუ მედიაციაში ყოველას ერთიმეორის ინტერესები უნდა დავანახოთ. დასაქმებულს თავისი, დასაქმებულს თავისი და აი ამ ფორმით მაგალითად შეგულებების ნაცვლშიც უებარ მაგალითად შეიძლება გამოიყენოთ ჩვენ ეს პლატფორმა შემოთანხმებელი პროცედურების და მივახწევინოთ ხარებს შეთანხმება. ახლა რაც შეეხება ერთ დეტალს,
მე ძალიან ნეიტრალურად ვთქვი, რომ ორი ფარის ინტერესი ავსაფრთხოთ, რომ ჩვენ მიზანი არ არის ახლა იმის თქმა, მაინც და მეც რომ დასაქმებელია მართალი თუ დასაქმებულია, მართალი მე მედიაციის ფორმატში ვსაუბრობ და მედიაციის ფორმატში ორი ფარის ინტერესი არის დასანახებელი და რა თქმა უნდა ორი ფარი მომიაქციო შეთანხმება ამ ჭრილში მიყურებ ჩვენ ახლა და არა როგორც ერთი ფარი ხუთიდან მეორე ფარი. ირაკლი მოხსენების შემდეგ კითხვები იქნება, უკვე არის გამოხმაურება და როგორც დავამთავრებ ახლა. კი კი, შემდეგ უკვე გამოვაცხადებ კითხვის ავტორებს. მადლობა. შემდეგი საკითხი მეგობრებო, რაც ასევე მედიაცია რომ ჩავთავოთ რომ არის ეფექტური შრომითი დაავების მიზნებისთვის. ნახეთ რა ნიუანსი არის. დასაქმებული დამსაქმებელი და მე დღეს ახშირად გამიგია არა ერთი დამსაქმებლისგან ფრაზა ასეთი რომ მე რა ვქნა დღეს ხო ფორს მაჟორში ვარ. და იზოლებული გავხდები რომ შევუწყვიტო ხელშეკრულება. ერთი დეტალი არის ფორს მაჟორი ცოტა ეს პირდაპირ შეწყვეტის წინაპირობა, როგორც ასე მოვლენა ნაკლებადაა, ხო ფორს მაჟორი არის ვალდებულების შეუსრულებლობის დოქტრინისეულად, ხო ვალდებულების შესრულებისა და თავისუფლების ფორმატია და მათ შორის აშრომით უფლებებას რომ მოვარგოთ, თუ შეუსრულებლობა არის, შეიძლება მოდი შეწყვეტისკენ კი არ წავიდეთ, შეჩერებისკენ უფრო წავიდეთ, რომ უბრალოდ არც ის ასრულებს თავის ვალდებულებას, არც ეს არასრულებს თავის ვალდებულებას და ერთგვარად შეჩერებულები არიან. ამ დროს თუ ახ არანაზღაურებადი ამ ფორმით უნდა რომ დასაქმებულო და საქმეულს შესაძლოა ეს ეს მოლაპარაკების საგანია, მაგრამ სხვა რეალობით ანახე უკვე ამას. დასაქმებულო და გასაქმებულო სხვანაირად ამას აღიქვამს. აი ამაშიც გასააზრებელი აქვს დასაქმებულოს პოზიციონირება და დასაქმებულოს მიღებლობა ამისი. ხო? რატო? იმიტომ რომ საბოლოო ჯამში დასაქმებელი თუ მართლაც შეწყვეტისკენ არის გადახრილი და ორიენტირებული მონახავს ასეთ რეჟიმში. ფოლოსოფიაში თავისი გადმოსახედი და შეიძლება ჩათვალოს რომ სწორი ფორმა არის, თუმცა ეკონომიური მიზეზების გამო რეორგანიზაციის საფუძველზე მოახდინოს უკვე კადრები შეცირება. მე როგორც კიცების პირთამდე მივდივართ, მაგრამ რას როგორ დაადასტურებს თუ სადა უგახდა, მაგრამ ის რომ ჩვენ ავუსნათ დასაქმებელსაც, მოდი ასეთ რადიკალურ ნაბიჯებს უწავართ და არ წავიდეთ და ეს შვიდ რეჟიმში არსებულ რელაქსირებულ პროცესში ვიდრე სასამართლო დარბაში მაგის და ჩაფუჩის მქონე ადამიანის წინაშე საუბარი ალტერნატივა არის ხო ამიტომ მედიაციაში რელაქსირებულები არიან ხარები შეზღუდულად არიან ორიენტირებული არის შეთანხმებას უნდა მოიხდეო და იქ მედიატორი მათ იმაში ემუშავება და ეთანხმება რომ ერთს მეორეს აპოზიციას ასრულებს მეორეს პირველთან და მე კითხობსაც სწორეს ვამს იმ კონტექსში რომ დაანახოს ერთის ინტერესი მეორე და პირიქით მეორეს პირველს და შესაძლოა შეიძლება აი ეს შეწყვეტის მომენტები დასაქმებულა თუ თუნდაც იგივე პრევენციის მიზნებისკენ არის ორიენტირებული და ტრანსფორმიროს და გარკვეული დათხობა გააკეთოს. ისევე როგორც რა თქმა უნდა აქ უკვე მიღებლობა არის მაჩური დასაქმებულზე და დასაქმებულსაც უნდა ისმოდეს ის შესაძლო რისკ ფაქტორები, რაც შეიძლება რომ წინაპლანზე წამოუვიდეს. ანუ ხელფასი შვებულების აი ამ წრილში ანალიზი მე თვითონ ვეცადე მომეხდინა რომ ჩვენ დავინახოთ რომ ალტერნატივები არსებობს და მედიაციას ახასიათებს პრინციპი ეს არის ალტერნატივების შეუზღუდაობა. ალტერნატივების შეუზღუდაობა იმას ნიშნავს რომ ორი მხარე აი სასამართლო რომ პარალელურ მაგალითად მოვიყვანო ხო ჩვენ სასამართლო მოთხოვნას ვერ გავწდებით რაღაცა ეტაპის მერე და მოსამართლე საერთოდ ვერ გაწდება სასამართლო მოთხოვნას იმის პარალელურად უნდა გამოიტანოს გადაწყვეტილება მედიაციაში ჩვენ შეიძლება დავიწყოთ ა საკითხზე საუბარი და გ საკითხზე შევთანხმდეთ თავარია რომ კანონსაცინა აღდგება იყოს შეთანხმება ახსულებადი იყოს და საჯარო წესრიგს არის წინა აღდგებული შესაბამისად ნახეთ რა ხდება ზღვა შესაძლებლობები აქვს ხარიებს მით უფრო თუ შეთანხმება გეუბნები და ორი ვარტ კონფლიქტის არა მხარი არამედ სხვერპლი ამ ჩვენ და უნებურად წარმოშობილი რეალობის და თუ ორივე ვაფიქსირებს შესაძლებლობას რომ ალტერნატივები არის შეუზღუდავი და აქ თუ ჩვენ შევთანხმდებით ისე რომ ინტერესზე მორგებული მოლაპარაკების ხარჯზე ჩემი ინტერესი იქნეს დაცული აქ არაა საუბარი 100%-იან ინტერესზე მედიაციას თუ ჩვენ ვუშვებთ რომ გვინდა მედიაცია არის ერთი ნაბიჯი უკან იმის თუ ჩვენ სამი ნაბიჯი წინ გადავთვალოთ ანუ უნდა დავთმოთ რომ მურიგება მივახციოთ. ანუ ეს არის ერთგვარად არა სარჩელის ცნობა, არამედ რაღაცის ნათმობა, რომ სარჩელამდე არ მივიდეთ ერთმა და მეორე მხარეს. ამიტომ გავაკეთე მე ეს ვარიაციები და უშოთ ხელფასზე და მეშვეგულების საჭიროებებზე რომ ერთსაც ეს მოდეს რომ თმობს და საფიქტორებს მეორე ცნობს, რატომ რომ ორივე ინტერესი გატარდეს. ინტერესი რა შენარჩუნდეს შეძლების ზაგვარად შრომითი ურთიერთობა. თუ ეს შეძლებადია ეს არის სამართლებრივად შესაძლებელი. თავარია ფაქტობრივად რომ იყოს შესაძლებელი და ერთი დეტალი და ამ კიდეში მე დავასრულებ. მედიაციაზე როცა შრომი დაუძებს, აუ რა იქნება მართალი რომ ახლა რომ შრომითი დავდის მედიაცია, რაც ახლა ჩვენ უბრალოდ მიმოვიხილეთ, იყო უფრო მეტად ინდივიდუალური შრომითი დაავების
ჩვენი მედიაციის ფორმატით სამოქალაქო პროცესის გათვალისწინებული, როგორც საავადმყოფო სასამართლო მედიაციის ერთ-ერთი მექანიზმი, რომელიც კერძო მედიაციას შეიძლება იქნას გამოყენებული, მაგრამ არის თალკე დიდი საკითხი, როგორც არის კოლექტიური შრომით დაავლის მედიაცია, უბრალოდ ჩვენ ახლა ამაზე არ ვარჩიტებელი, ამაზე შეიძლება ცალკე ვებინარიც გავაკეთოთ, მე რეალურად პანდემიის მერე დღეს ახლა აქ გაფისვას არავინ არ აპირებს მეეჯუნა. კი, დარწმუნებული ვარ, პანდემიის მერე განსაკუთრებული ბევრი საჭიროება იქნება, ასე ვთქვათ, და ამიტომ სამომავლოდ ეს თალკე საკითხი არის, უბრალოდ არ ვიქნებული მართალი, რომ არ აღვნიშნე, რომ კოლექტიური შრომით დაავლის მედიაცია ჯერ კიდევ მანამ სანამ ინდივიდუალური შრომის დაობის მედიაცია დაშვებული იქნებოდა 20-20 პირველი იანვრიდან სამოქალაქო პროცესში 2014 წლის ფაქტობრივად 13 წლის შრომის კოდექსის ცვლილებების შემდგომ შრომის კოდექსმა გაითვალისწინა რომ კოლექტიური შრომის დავის გადაწყვეტის უალტერნატივო პირდაპირ სანამ გაფიცვას და დავას დაიწყებს უნდა შემათახვებელი პროცედურა გავიარო მხარემ მედიაციის გზით ანუ ამ თემატიკასაც რა თქმა უნდა ძალიან ფართი და მოყენება აქვს და დღეს შეიძლება ითქვას რომ კოლექტურმა შრომითმა დავება გვაჩვენა რომ მედიაციის გამოყენებას ალტერნატივა არ აქვს და კარტულიულა შეიძლება არის ძალიან მნიშვნელოვანი კოლექტურ დავზე რატო იმიტომ რომ გაიხსენეთ კოლექტური შრომით დავი დაწებული ერიგი ბუდის გაფიცვიდან ყველი მონომორჩილი იყო პირველი მედიატორი შრომითი დავები რომ ამოქმედა ერიგი ბუდში სწორედ მივახციეთ მაშინ ჩვენ შეთანხმებას გააგრძელეთ ჭიათურას გაფიცვით გააგრძელეთ ზესტაფონის გაფიცვით ქუთაისის გაფიცვით და ასე შემდეგ და ლოკალურად ასეთი დიდი გაფიცვები ქვეყანას აზანზარებს და არყევს, იმიტომ რომ ძალიან პატარა ქვეყანა ვარ და როცა ასეთი მსხვილი გაფიცვა ადგილი აქვს და როგორც ეს არის სხვადასხვა რეგიონები საქართველოსი, რეგიონის პარალიზებას იწვევს, ეს გადადის მე უმართავ პროცესში და იქ მე ბევრი დაინტერესებული სხვადასხვა ინტერესის მატარებელი პირი გამოჩნდება ხოლმე, რომ თემა კიდევ უფრო დაიძაბოს და აფეთქდეს. და ხშირად მე შემიძლია გითხრა არაერთ კოლექტურ შრომით დავის მედიაციიდან გამოსულმა, რომ იქ ყველაფერი ხანდახან იხილება არსებითი შრომითი უპირატობის გარდა. ამიტომაც საჭირო ხარები მე დავიწროვდნენ შრომითი მედიაციის დავის დღესასწაულის საგანზე და მიაღწიო შეთანხმებაზე ჩვენ აპირიდოთ სოციუმებმა დიდი დაპირისპირება საზოგადოებრივი ნეცესების დარგობა და ასე შემდეგ და ამაზე ცალკე შეიძლება რა თქმა უნდა საუბარი ყოლა არ იქნებოდი მართალი უარ გახსენებინა დღეს ჩემი მხრიდან ყოველ შემთხვევაში კოლექტიური შრომით დაუბი როგორც მედიაცია ასევე ძალზე ეფექტური მექანიზმი შესაძლოა შეიძლება გადაგყალეთ მეგონი საათი და 20 წუთი უგაცდინეთ თუმცა ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ მომეცა ეს საშუალება კიდევ ერთხელ მადლობა სერგუზა მის კურს და ყველა დაგსწრეს და ახლა გადავიდეთ კითხვების რეჟიმში, ინტერაქტივის რეჟიმში და სიამუნებით გავაგრძელოთ ჩვენი საუბარი. დიდი მადლობა, ირაკლი, კიდევ ერთხელ ფიქრობ ძალიან სასარგებლო და საინტერესო არის. ახლა კი ბეჟან ნემსაძეს ვთხოვ, კითხვა აქვს ბატონ ბეჟანს და შემდეგ უკვე სურვილის მიხედვით შეგვიძლია ინტერაქცია წარმართოთ. საუბრით ბატონო ვირაკლი, ასე ამბობს საუბარს, როგორც ყოველი სამობილო ცოტამდე განათლებას მე ვიქნებ ბატონო ვირაკლი თქვენ და რამოდენიმე პრაქტიკული კითხვა შემიძლია ერთად დავსვა ან ცალ-ცალკე როგორც თქვენ გაგიათვალისწინებთ თქვენს როგორც თქვენ გნებავთ რამე იდეა რომ არ დაგვეკარგოს პირველი გააჟღერეთ ვიპასუხეთ და ჩავხოთ მე ეს კი ბატონო პირველი გასწესეთ ბეჟანი ხარ ისმის უბრალოდ ბოდიშ შემოხვით მიკროფონი შესაძლოა იყოს ასე ტექნიკო და ეხლა უკეთ ისმის თუ მაინც უდათ ისმის ეხლა ფართად ისმის ცალ-ცალკე კი დიახ, ბატონო ვირაკლი, ერთ-ერთი კითხვა მაქვს. რამდენად შეიძლება რომ სასამართლო მოხელე და საჯარო მოხელის კონტექსტში იყოს პირი სასამართლო საჯარო მოხელე და მან განახორციელოს მედიაციის ფუნქციები, როგორც სასამართლო მედიაციის კუთხით და ასევე კერძო მედიაციის კუთხით. ხომ არ გვექნება ინტერესი და შეუთავსებლობა რომელიმე მიმართულებით? მადლობა ბეჟან, თქვენ საჯარო მოხელებს დამდებით იმედი მაქვს და გაქვთ ინტერესი რომ გახდეთ მედიატორი, ხომ ასე? დიახ, სასამართლო მოხელე და კონკრეტულად. როგორ კარგად მივხვდი და მიხარია რომ დაინტერესებით უკვე ამ მიმართულებით და ყველას მოგიწოდებთ რომ გახდით მეგობრებო მედიატორი კარიერა და გეუბნებით. ახლა რა შეიძლება მაგ საფეხს ბეჟან, ეს არ არის შორდგუმი კითხვა, არ არის რომ არ გაჟღერებულა. და ჩვენ მაგ საკითხზე ახლა ვმუშაობთ, მათ შორის რამდენიმე მათ შორის სასამართლო მოხელე არის დღეს მედიატორი. და შესაბამისად ეს საკითხი დასმული არის და ვცდილობთ რაღაც საკითხები გავარკვიოთ და შევჯერდეთ რა არის აკრძალული, რა არ არის აკრძალული. ზოგადად ეს მაინც უფრო უნდა ეძიოთ არა მედიაციის შესახებ კანონმდებლობაში, არამედ იმ აქტებში, რომელიც მოქმედი პირებიც თქვენ გვდანდებით ესა თუ იმ სტრუქტურის საჯარო მოხელე თუ ხართ და თუ ხართ გათანაბრებული, რა თქმა უნდა. შესაბამისად მაგ საკითხზე, აი სასამართლოში არის ზოგი თანაშემწე, ზოგი არის სკოლის მსმენელი,
Тех, тех. Иоанни მაგალითად ივანი აპარატის ანუ მომადგენ. კი ბატონო. მე პირადად ახ დივნის ნაწილში მე ვერ ხედავ რაიმე პრობლემას, თუმცა გლობალურად ვწtildeობ რომ ეს საკითხი დავარეგულიროთ და მათ საკითხზე აი სასამართლოს შიგნით შაშილი პოზიციებზე ვამბობ რა, ახ არ ვიხსნი სხვას. რომ მივხვდი რომ სასამართლოს მიმართულება იყო. მაგაზე ჩვენ რა კარკული სახის ერთგვარ გაიცაჩები მუშაებს და მალე ყოველს ვაწრობთ. დიახ, და არ იქნება არანაირი შეზღუდვა თქვა კერძო მედიაციაში, ხო? ხო, ჩვენ შევჯერდებით რომ პოზიციონირებიდან გამომდინარე, მაგ რაიმე არ არის სასამართლო მედიაციის შეზღუდვა, რა თქმა უნდა, კერძო მედიაციის შეზღუდვა ასევე არის რა, მედიაციაზე უნდა შევდაფეთ ისეთ ასე. მაგ არის პრობლემა რა, იცით რომ რამდენად არის ხელმისაწვდომი არა მარტო პედაგოგიური და სამეცნიერო საქმიანობის პარალელურად და სხვა თანხა მიიღოს შემოსავლის საკით. შესაბამისად, რამდენად არის მოხელე, ვინ არის მოხელე და ასე შემდეგ, აი მაგ დეტალები არის შესაძლებელი. გეთილი, მადლობა ბატონო ირაკლი, კიდევ ორი კითხვა მექნება და აღარ შეგაწყენთ თავს. პირველ რიგში მაინტერესებს კარგი სამი იყოს. 40 საათიანი თქვა სასერტიფიკატო პროგრამის გავლა. დღესაც არის მოცემულობა მაგალითად სხვადასხვა IP-ების მიერ გამოცხადებული, როგორც არის მაგალითად Mediation G-ზე რომ არის. მათ მიერ გავლილი ეს პროგრამა რამე ხელს ხომ არ შეგუშვის მომავალში? არა, გეტყვა ხელი, რატო უნდა შეგიშალოთ. მაგ არის შემდეგი რეალობა. აი კიდევ ერთი შემოგვიერთ და მეგობარი ირაკლი გამარჯობათ. შემდეგი დეტალი, კანონი როდესაც იქნა მიღებული, კანონმა თქვა ასეთი რაღაცა, გარდამავალდებულებებმა ну медиаторი უნდა გახდეს პირი გარდამავალდებულებებით და დაფუძნებელი ყველა შემდეგი პირი არის ვისაც ჰქონდა მედიაცია ჩატარებული ერთი ჰქონდა სწავლება გავლილი მათ შორის 40 საათიანი და ასევე არის იყო ну გასამართლებელი და იყო ქვედანაგები პირი თუმცა ამის შემდგომ უკვე ეს გარდამავალდებულებებით ვინც დავაფუძნეთ მე-14 მუხმა გითხრა ასეთი რაღაცა რომ მედიატორი შეიძლება იყოს პირი რომელიც არ არის დასამართლები არის ქვედანაგიანი და გავლილი ექნება კანონის საფუძველზე შექმნილი საჯარო სამართლის იურიდიული პირი საქართველოს მედიატორთა ასოციაციის მიერ შემუშავებული სერტიფიცირების პროგრამა რომელიც იქნება უკვე ამ შემთხვევაში წინაპირობა მედიატორად გახდომის რა ფორმით იქნება სერტიფიცირების პროგრამა შემუშავებული აი მაგაზე უკვე ჩვენ როცა დაფუძნდა ეს გაერთიანება საწესდებო ბიზნესისთვის დაფიქსებულ წესდებაში, ხო, დოკუმენტში ავსახეთ, რომ ამ სერტიფიცირების პროგრამას შევიმუშავებთ 2020 წლის 1 ივლისამდე. ხა, პანდემია დაემთხვა, ძალიან ბევრი ბიზნეს მინე მოსაზრება გიქხა სიმართლე, რომ მოდით ვერ მოასწრებთ, ან რჩევას მივიღეთ, რომ ვერ მოასწრებთ, გადავდოთ კიდე გავახანგლიოთ ეს 1 ივლისი. მანამდე 1 აპრილამდე გარკვეული სხვა ვალდებულებები გვაქვს მედიატორთა ასოციაციის შესასრულებელი და მე ჩემ ამ შემთხვევაში თანამოაზრეებთან და იდეაში ყველა ერთად აღასრულებულმა საბჭოთა შემთხვევაში გულად მივიღეთ განაცხადო ჩვენ ამას შევძლებთ დავძლებთ და 1 აპრილამდე ვალდებულებებიც იყო ვისაღები მივიღეთ არ გქონია რაიმე ხარვეზი უფრო მეტიც რა ერთად დავიწყე ამ დისტანციური დანერგვა პლატფორმის შემუშავება რა საერთოდ უფრო დროის გამოწვევა იყო ისეც ამ მოკლევადაში შევძეილთ და რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს ამბიცია და პრეტენზია რომ 1 ივლისამდე სერტიფიცირების პროგრამაც დავამტკიცოთ და ამას აქვს ერთი მხრივ ძალიან დიდი მნიშვნელობა მე ყოველ შემთხვევაში ამას ასე ვუყურებ რომ ნათქვამი უნდა შესრულდეს მადა უნდა დაცულ იქნეს ეს პრესტიჟი არის, ეს მათ შორის ხელმისაწვდომობის გარანტია არის ნებისმიერ დაინტერესებული პირისთვის და ბოდიში, მაგრამ მედიაციის ინტერესია, იმიტომ რომ 45 მედიატორი არ იყო მედიაციის დანერგვას, განვითარებას, ეფექტურობას. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, რაც მალი იქნება უკვე მიღების კრიტერიუმები და სტანდარტები დაწერილი, ვით უფრო მალე უფრო მეტი მედიატორი გვყოლება, რაც დღეს მართლა მნიშვნელოვანი საკითხია. ვერ შევაფერხებ წეს მიუხედავად ბევრი რჩევისა, სურვილისა თუ მართლაც ობიექტური პრობლემებისა, იმიტომ რომ ეს არ არის მარტივი საკითხი და ამას რა თქმა უნდა მარტო ონლაინ ურთიერთობა ძალიან რთულია. არ ვიცი რა თქმა უნდა, ვფიქრობ, მაგრამ ონლაინ კომუნიკაცია უფრო მეტ დროზე ენერგიას გვართოს, ვიდრე უშუალო შეხვედრები და თუნდაც იგივე საკონსულტაციო შეხვედრები, ძველი ექსპერტიც ყოფჭად და ასე შემდეგ. და სერტიფიცირების პროგრამა როგორი იქნება, ამაზე ჩვენ პირველი ვისაღებ დავასრულებ, შეიძლება დავაფიქსებ და საჯარო იქნება. ერთი რომ ცალსახად ტრენინგი იქნება და ბეჟან ეს არის საერთაშორისო სტანდარტი თქვენ 40 საათი მიხსენეთ შეიძლება იყოს 40 საათიანი შეიძლება იყოს 45 საათიანი სიტყვაზე ვაპარავთ ახავთ და რაც შეიძლება იმას მანამდე სანამ ჩვენ პროგრამა შევიმუშავებთ ჩვენ გავიაროთ ეს საფუძვლის ტრენინგი ამბა თუ იმ ორგანიზაციის მიერ თუ არა თქვენი საქმეა მე ახლა დღეს ამას ესე პირდაპირ ვერ გეტყვით თუმცა ჩვენ ვმუშაობთ პროგრამაზე რომ
და რამდენიმე კლასტერი, სიტყვა კლასტერს ვეხმარ, ახლა ბუდაშია ეს ფაზა, უკვე გვაქვს სახეზე, პირველი და დიდი კლასტერი არის ნამდვილად მედიატორების რომლებიც იყვნენ სასამართლო მედიაციაში, თქვენ აგიბგიდეთ ბეჟან დივარი ბრძანდებით და ვიცნობთ ჩვენ ერთი მეორე თქვენ სასამართლო მედიაციის საქმეები გადაგიგზავნია და იცით იქ სიაც არის, არაერთი მედიატორი ყავდა თბილისის მაგალითზე რომ თქვა და ვერ გახდა მედიატორი, იმიტომ რომ უბრალოდ კანონმა რაც თქვა, ბოლო ერთი წლის მანძილზე მედიაცია არ ხდებოდა ჩატარებული. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს კლასიკია, როდესაც რაღა თავიდანა ტრენინგის გავლა არ უნდა მოითხოვოს. მე რომ ვკითხოთ, როგორც ერთ-ერთ რიგით წევს მედიატორთა ასოციაციის აღმასრულებელი საბჭოს, თუმცა ამისმეც აღარ ვიყვება ჩვენ მუშაობს თობაზე იყარი. და რაღაცა სხვა სტანდარტი უნდა იყოს ალბათ. არის მეორე კლასტერი, ძალიან დიდი კლასტერი, რომელიც არის ტრენინგი გავლილი პირები. იქნება 50-იანი, იქნება 56-იანი, იქ გაეროს დატრენინგებულები, სხვადასხვა ინსტიტუციების დატრენინგებულები და რა თქმა უნდა, ჯერ შესაძლებელი იქნება რა არის ის მოცემულობა, რა ტრენინგები აქვს გავლილი და მისადაგების წესებს ვიმუშაებთ, შევიმუშაებთ ამას, რაღაცას მივასადაგებ, რაღაცა შეიძლება არ მივასადაგოთ, გამოჩნდება შესაძლებლის მერე და ისევე როგორც გარკული პრაქტიკული კომპონენტი მაღალი ალბათობით იქნება ჩართული, რომელიც შესაძლებლობა მოუწოდოს უკვე მომავალი მედიატორების სურვილს, თუნდაც ამ შემთხვევაში ამ ტრენინგის უკვე გავლილ პირებს, რომ უკვე ფაქტობრივ შეცვლეს ის რაც ქაღალზე არის რა არის. უკვე ხარეს საჩვენის გასაკუთრებელი პირები და რა თქმა უნდა ამ დეტალებს ასევე გადავაუწოთ. ასე რომ ამ მიმართულებით ბეჟან იქნება დაბიჯები გადადგმული, ფორმაც მიეცემა და მე მიდა ვთქვა რომ ამ ბადაზავს. უბრალოდ მადლობა ბატონო ირაკლი. ბეჟან დიდი მადლობა კითხვისთვის. ბატონო ირაკლი, ამომწურავად ვიპასუხეთ. ბოდიშით დავასრულებ და ამომწურავად იყო მოცული იყო თქვენს პასუხში, შემდეგი ორი კითხვა და სამი და უმრავლესი მადლობა ბატონო ირაკლი. წარმოდგენს გისურვებთ თქვენს და მედიატორთა ასოციაციას. მადლობა ბატონო ირაკლი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მე მინდა მოუწოდო განსაკუთრებით HR პროფესიონალებს აქტიურობის თვალსაზრისით, ვინაიდან მიმდინარე ეტაპზე ძალიან მწვავე კითხვა ასვაწებით ჩვენს პრაქტიკაში და ამ კუთხით ასე ვთქვა უფრო რომ წარმართოთ ინტერაქცია. ნათია სირაძეს აქვს კითხვა მიმდინარე ეტაპზე. ნათია, გთხოვთ. ირაკლი, რა მაინტერესებს ისე შრომით დავებს რომ დაუბრუნდეთ. ანუ როცა ხდება დამსაქმებლის ინიციატივით დასაქმებულის გაშვება სამსახურიდან. შრომითი ხელშეკრულების უხეში დარღვევის გამო. როგორია სტატისტიკა ამ ეტაპზე მსგავსი ტიპის დავები თუ მთავრდება მედიაციით? მადლობა გეთაყვა, ნათია, დიდი მადლობა. პრაქტიკაში ჩვენ აწყდებით, რა თქმა უნდა, ხშირად, ზოგადად შრომი დავებსაც რო შევხედოთ, შრომთა დავება იმატა. იმატა ბოლო 5-6 წლის მანძილზე, როცა შრომის კოდექსში შევიდა შესაძლებელი ცვლილებები. და ის ხბადაღებული 97-ეს დეპუტი ამოვარდა, რომ დასაქმებელ სხვაგვარი საფუძვლის გარეშე შეეძლო გაითავისუფლებინა და დასაბუთების და გაფრთხილების გარეშე დასაქმებული და გარკვეული ინსტრუმენტები ხელში ეფექტური მიიღო დასაქმებულმა, თუმცა მე ვცდილობ ხოლმე თქვა ხოლმე, რომ ეს ცვლილებები 2013 წლის ივნისში გატარებული კოდექსში არ არის დასაქმებულის სასარგებლოდ, მხოლოდ ეს არაა სწორი, რომ ხარები დავყოთ დასაქმებული და სასარგებლო, და ესაა ზოგადად პარიტეტულობის და სამართლიანი ბალანსის დაცვისკენ მიმართული ცვლილებები, ალბათ ეს სწორი იქნება, თუმცა შეიძლება ვინმე არ დამეთანხმოს, იმიტომ რომ პოპულარული შეიძლება იყოს, რომ დასაქმებულის უფლებები, მაგრამ დასაქმებლებიც დასაცავი არიან, ისევე როგორც დასაქმებულები. თუმცა ახლა ამ საკითხს დავუბრუნდით, ნახეთ, მეგობრებო, იმატა თქვით დავებმა და ამ დავების მატების წინაპირობა მათ შორის გახდა იმ დაბალანსების მიზნით გატარებული რეფორმა შრომის კოდექსში 2013 წელს, რომელმაც მისცა დასაქმებულს რიგი ამ შემთხვევაში პროცესუალური ბერკეტი იმისა, რომ ადასტუროს გათავისუფლების უკანონობა. სტატისტიკა აი ამ ჭრილში არის გაზრდილი სასამართლო სარგი მიმართვისა. მოდი ამაზე შევთანხმდეთ, ხო? ალბათ გაორმაგებული მინიმუმ თუ არა გასამაგებული არის სასამართლოში შრომითი დავების სტატისტიკა. ახლა რა შეიძლება მედიაციის ჭრილში სტატისტიკას. 20-20-ის პირველი ამბამდე ჩვენ მედიაცია, სასამართლო მედიაცია გვქონდა და სასამართლო მედიაცია როგორც დასაწყისში შესაძლოა სიტყვაში აღნიშნეთ პირველი ამბის კანონის ამოქმედებამდე მოქმედებდა მხოლოდ სამომდებლო სახით სამ კატეგორიის დავებზე. ეს იყო სამეზობლო, საოჯახო, სამემკვიდრე. თუმცა თუ არიან ჩართულები მედიატორები და დარჩნენ, იმიტომ რომ შეიძლება გადავღალი ზოგი საუბრით მათთვის ნაცნობ თემატიკაზე, მაგრამ თუ ხართ ჩართულები, რომლებიც 20-20-ის პირველი ამბრომდე სასამართლოს მედიაციაში იყავით ჩართულები, დამეთანხმებით მეგობრებო, რომ ჩვენ პრაქტიკაში
ამ კატეგორიის იგივე ადვოკატები ვინც ხართ ჩართული და თბილისის საქალაქო სასამართლოში ან თუნდაც ცხეთაში ან რუსთავში ან გორში ვიწარმოებია წარმომადგენლობა შეიძლება სულ არ აღმოჩენილი ყავით მედიაციაში აი მაგუჩარი მიხდეთ სავშევიშნე ყოფილი წარმომადგენელი სწორედ არ ამსავალდებულო კატეგორიის სავალდებულო სასამართლო მედიაციის კატეგორიზაცია არამედ ნებისმიერ სხვა კატეგორიზაცია იმიტომ რომ ჩვენ კანონში ყოველთვის ქონდა 2012 პირველი იაგრიდან ამოქმედებული ცვლილებით 1957 პრიმაში სამოქალაქო პროცესის დათქვა რომ ნებისმიერ კატეგორიაზე შეიძლება შეთანხმებული ყავით გარდა არა მხოლოდ ამ სამზემო აღნიშნულ სავალდებულო კატეგორიის და ხშირად მითქვას რომ ხალხო მედიაცია ჩვენ უკვე სრული მასშტაბი გვაქვს ამოქმედებული დადგინდა და კანონი იმიტომ რომ ნებისმიერ დავაზე თუ ორი მხარე შეთანხმდებოდა შეიძლება მედიაციაში აღმოჩენილიყო მათ შორის ცოტა შორიდან შემოუარე ნათია იმიტომ რომ ნათლად აი არიქვა რა სული გულისხმობ რაც იმის ნიშანია რომ მედიაციის სტატისტიკა თვითონ არ იყო შემოფარგლული მაგრამ სამი სამოდებულო კატეგორიით და უფრო მეტადაც იყო სხვა კატეგორიის დავები. შრომითი კატეგორიის დავები რო გითხრათ ახლა რომ პრევალირებდა ვიდრე ბიზნეს სხვა კატეგორიის დავები ამ სამოდებულო სასამართლო მედიაციაში არ იქნება მართალი, თუმცა ნამდვილად იყო არაერთი რომელიც ეხებოდა სწორედ ამიზეზით თუნდაც გათავისუფლების და არა მხოლოდ ამიზეზით გათავისუფლების საფუძვლით სასამართლოში ნაწარმოებ შრომით დავას. და ასევე შეგვიძლია გითხრათ, ახლა არა ყველა, რა თქმა უნდა, მედიაცია არ არის უბრალოდ პანაცეა. მედიაცია არ არის უებარი მალამო ყველა თავის კიველისთვის. მედიაციაში წამსვლელი ერთს კარგად უნდა ესწრუნდეს, ეს განსაკუთრებით ადვოკატები და მეთაქმები, რომ ჩვენ თუ კარგად ვიცით და ჩვენ ვართ ის, ვინც უნდა შევაფასოთ ხარის პერსპექტივა შეთანხმების მიღწევის კუთხით, რა საიდან ვიწებ კლიენტის ინტერესიდან და მისი პორტრეტის გათვალისწინებით რაზეა წამსვლელი, რა ინტერესია, რის დამთმობია, რის სანაცვლოდ. თუ ეს არც ერთი არ არის, ჩვენ ვართ ის მხარე, ადვოკატი და ეს ეთიკის კოდექსის ვალდებულება ადვოკატთა ასოციაციის, რომელიც 2012 პირველი იანვრიდან ასევე შევიდა ცვლილება, რომ სრული ინფორმაცია უნდა მივცეთ დავის გადაწყვეტის ალტერნატიულ მექანიზმზე, რატო შევიდა ეთიკაში, იმიტომ რომ იმ დროს ამოქმედა სამოქალაქო პროცესის სავალდებულო სასამართლო მედიაცია. ჯერ კიდევ 2020 პირველი იანვრიდან 8 წლით ხო და ყველა ადვოკატი ამას ვაკეთებს და გურჩევთ რომ არის ეს მედიაცია უნდა იმ კლიენტთან შევდივარ და თუ ეს არ გვაქვს გავლილი და ადვოკატი არაა ჩართული ეგეთი დავები გვინახი მედიაციაში მოსული ხარ იგივე საცხადებს რაც არის სასამართლოს არჩევი ამით მედიაციას ჩვენ ვერ განვითარებთ ამიტომ არის სინქრონში ძალიან მნიშვნელოვანი ადვოკატების პარდაჯერა მედიაციის პროცესისადმი რომ ჩვენ ვართ ის თქვენ ხართ ის პირები ვინც აკეთებთ პირველად რჩევის მიცემას კლიენტისთვის არის პერსპექტივა არ არის თუ არის რა ფორმატით და მე უკვე კლიენტი იღებს ინფორმირებულ გადაწყვეტილებას ის საქმეა ინფორმირებულ გადაწყვეტილებას ამოვიდეს თუ არა და ორივე მხარე როცა ასია მა ერთს თავისი ფორმულა აქვს შეთანხმებისა მეორეს თავისი და ალტერნატივების შეუწყვეტობა რაც ახასიათებს მედიაციას ეს ალტერნატივები იცვლება იჟღინთება და მე მიდის საბოლოო ჯამში და ამას უწყობს ის მომზადებული მედიატორი მომლაპარაკებელი ინტერესებული მომლაპარაკებს ფასილიტატორი და გამაშია ეს ადამიანი მომზადებული და ლიცენზირებული რომ ორი ჯიხვი ერთი მეორესთან დაახლოს და ამეგობროს ინტერესი დაანახოს შეათანხმოს. შესაძლოა რა თქმა უნდა ნათი ამიმართულებით სტატისტიკა. მადლობა ირაკლი. ძალიან დიდი არ იყო, მაგრამ ერთსაც დავამატებ, ნახეთ 2020-ის პირველი იანვრიდან სასამართლო მედიაცია რა თქმა უნდა გაგრძელდა, კერძო მედიაცია დაუშვით კანონით, მანამდე არ იყო ეს არის ფანტასტიკური საშუალება შრომის დაობის შემთხვევაში, რომ პირდაპირ წავიდეთ მედიაციაში და არ ვიყოს დამოკიდებული გახანგრძლივებულ და ხარჯიან პროცესთან, თუმცა პანდემია და უკვე და როგორც ასე ერთი კერძო მედიაციის ჯერ არავინ არ მოვიდა, მაგრამ მე დაგიანონს ერთ კიდეს რომ კერძო მედიაციის მიმართულებით შრომითი დაობის ბაზაზე ჩვენი გაერთიანება ძალიან საინტერესო პროექტი დაგიბრუნდება უახლოეს პერიოდში. ეს ძალიან საინტერესო იქნება ადვოკატებისთვის, რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა, HR პროფესიონალებისთვის უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ პულსაციაზე შრომითი დაობის ხელი დადებული და რა თქმა უნდა უნდა ურჩიეთ კლიენტებს რომ წავიდეთ მეგობრებო ნაკლებ ხარჯიან და პროცესში, რატო? იმიტომ რომ ხანდაზმულობა გიჩერდებათ, არაფერს არ კარგავთ. სასამართლოში ისედაც არის დღეს უკვე პანდემიიდან გამომდინარე სამოქალაქო დავებს შეჩერები და მოდით სინჯოთ. გვარი დღეს მოწოდებათ არჩით სახში. მე მოგიწოდებ, მოდით სინჯოთ მედიაცია სახლიდან. დავრჩეთ სახში და სინჯოთ მედიაცია. ონლაინ პლატფორმა შემუშავებული არის. ირაკლი, ბოდიში ახლა გავაგრძელებ. თუ შეიძლება ინფორმაცია მოვიპოვოთ სადმე მედიაციით გადაწყვეტილი საქმეების შესახებ, აი როგორც სასამართლო გადაწყვეტილება ვიდევს ხოლმე. არის ეგეთი რამე პლატფორმა? ნატია, ისე თქვენ ბრძანდებით? დიახ, ნატია, შეგეძლიათ. ხო, ნატია, ძალიან დიდი მადლობა. დიახ, გავაგზავნე შეკითხვა თქვენის ნებართვით. მისაღებია რა თქმა უნდა, უბრალოდ ვის მიმართავ, იმიტომ რომ გამაკ ზუმის პროგრამაში ჩანს ხოლმე მოლაპარაკეთ, აკადემიაც ახლა არ მიჩანს პირველ გვერდზე. ანუ ისე თქვა მინდა ნახეთ,
მედიაცია მე ახლა ისეთი დეტალები აღარ ჩამიშლია, იმიტომ რომ ისედაც საათ ნახევარი გადაგაიგეთ მე მგონი, მაგრამ კაია რო კითხვა წამოვიდა. კონფიდენციალურია. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრინციპი, რაც მედიაციას ახასიათებს და ერთ-ერთი მომხიბვლელი პრინციპი, რაც მედიაციას ახასიათებს და უბრალოდ მოიცეთ ამასაც ახალი აღხსნით, თუმცა თქვენ კითხვას უპასუხებ უპირველესად. სტატისტიკა როგორც ასეთი არის მხოლოდ სასამართლო მედიაციის, რადგან იმდრო კერძო მედიაცია უცივსის პირველი ამბიდან დაიწყო და ჯერ ერთი საქმე არ მოსულა და ახლა მალე მოვა, შრომით მედიატის კერძო ინიციატივას ახარო მალე გავაჟღერებ და დარწმუნებული ვარ, HR კონსულტანტებიც დაუჭერთ ხალხს, ადვოკატებიც და მოგზავნით და დაიწყოთ კერძო მედიაცია დისტანციურად, ამიტომ კერძო მედიაციის სტატისტიკას ვერ გეტყვით, მაგრამ სტატისტიკა, სასამართლო სტატისტიკა 2012-დან, როცა ამოქმედა თბილისის საქალაქოზე პილოტი და მე ცხეთა, რუსთავი და გორი შემოვერ და ამ ოთხი სასამართლო სტატისტიკა არის, საქალაქო სასამართლო საიტი უნდა იყოს. მე მახსენდება სტატისტიკა, სადღაც 70%-ამდე არის იმ საერთო ჯამისა, რაც მედიაციაში იქნა მიქცეული, შეთანხმები დასრულებული. ეს სტატისტიკაა. შინაარსი ახლა რასაც მე მძანებ ნათია გადაწყვეტილებების ხელმისაწვდომობა, შემოწმებაში მედიაციაში გადაწყვეტილებები არ არის. მედიაციაში მხარეთა შეთანხმებები არის. ეს ერთი. მეორე, ეს შეთანხმებები არის, რა თქმა უნდა, კონფიდენციალური, იმიტომ რომ მედიაცია არის კონფიდენციალური. და ეს შეთანხმებები იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში დამტკიცდეს კანონის პროცესუალური სტანდარტებზე საუბრობ. იდის მე უკან სასამართლო მედიაციის შემთხვევაში მოსამართლესთან, რომელიც ამტკიცებს მას მერე რაც შეისწავლის საჯარო წესრიგ ხომარე წინააღმდეგება, კანონის ხომარე წინააღმდეგება, ეს ნახევრული შეთანხმება და აღსრულებადი არის თუ არა. ამტკიცებს და ეს მე არის სასამართლო გადაწყვეტილება და იმ რეჟიმით, რა რეჟიმითაც რაც ქვეყნდება სასამართლო გადაწყვეტილებების რაღაცა შეიძლება ასე რომ მაგ დეტალებს და სტატისტიკას ახლა მედიატორთა ასოციაციას არ ეხება, ეხება სასამართლოს იმ რეჟიმით, როცა ის უკვე გადაწყვეტილება იქცევა. ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა, მომეწონება რომ რაღაცა დამემატებინა ამ კითხვას. ირაკლი, ჩავერთვებით თქვენის თემართვით, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო თემაა ზოგადად და ალბათ ამოუწურავი. ამასთან ახალიც და ერთგვარად ეს ვებინარი ცნობიერების ამაღლებაზეც არის მიმართული, ხო, რომ გავერკვეთ ზოგადად მედიაციის რაობას და სიკეთეს და ასე შემდეგ. თუმცა რა მე მინდა დამატებით ასე თქვა გთხოვოთ, რომ ჩვენი კოლეგების HR პროფესიონალების და არამხოლოდ დამსწრე აუდიტორიისთვის კიდევ ერთხელ გავაკეთოთ აქცენტი და ხაზი გაუსვათ რამდენად აქვს მნიშვნელობა და რატომ რომ გამოვიყენოთ მედიაცია როგორც შესაძლებლობა კონფლიქტამდე და დავებამდე ასე ვთქვათ მოგვარების და ურთიერთობების დალაგების მანამ სანამ უკვე კონფლიქტი წარმოიშობა და უკვე ასე ვთქვათ მივდივართ ან სასამართლოში ან ვეძებთ რაღაც ალტერნატიული გადაწყვეტის გზას. მე დარწმუნებული ვარ რომ მედიაცია როგორც ინსტრუმენტი ეს მოლაპარაკებების ხელშეუწყოს მათ შორის HR პროფესიონალებს კომუნიკაციის კეთების პროცესში, ეს იქნება შრომითი ურთიერთობის პოტენციური შეჩერება თუ ეს მაინც გარდაუვალია თუ იგივე ხელფასთან მიმართებაში ვთქვათ რაღაცა გადახედვა რამდენადაც ვიცით და ყველამ ვიცით რომ ეს არის ორმხრივი შეთანხმების აგან იგივე შეხვედრებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იქნება კიდევ ერთხელ გაუსვა აქცენტი მედიაციას როგორც შესაძლებლობას ამ დროს და მედიატორის ჩართულობას როგორც შესაძლებლობას, რომ აი ეს კომუნიკაციის პროცესი კიდევ უფრო ასე ვთქვათ მიმართულიყოს იმაზე, რომ შედეგი დადგეს ორივე მხარისათვის ასე ვთქვათ სასარგებლო. თქვენ უკვე აღნიშნეთ ეს ძალიან კარგად, რომ როდესაც მხარეები არიან დაძაბულ მდგომარეობაში და ერთგვარი რაღაცა კონფლიქტი მწიფდება, ძალიან რთულია რომ რაღაცა რაციონალური მსჯელობა წავიდეს და რაღაცა საღიაზრი იყოს ამ დროს. და აი ამ საკითხებზე თუ კიდევ გაუსვათ ხას, მე ვფიქრობ ძალიან კარგი იქნება როგორც ცნობიერების ამაღლების კუთხით, ასევე თვითონ მედიაცია როგორც ინსტრუმენტი, რომ კარგად დავინახოთ და დაინახონ აი პროფესიონალებმა და არა მხოლოდ აი ამ პროცესში როგორც გამოყენების კარგი საშუალება. მადლობა. სერგო, კიდე ერთხელ მოგესალმები, კიდე ერთხელ დიდი მადლობა თქვენ ინსტიტუციას და სიპლატფორმის დანერგვისთვის და დღევანდელი ჩვენი შეკრების შესაძლებლობის კურსისთვის. უნდა დრო უნდა მოხდეს სერგო, არ მიწე და მაგსაკეთ ახალები რა თქმა უნდა, ნავისტები რო დამოწურავად შევეხო. პირველი თქვენ ახსენეთ სერგო ორივე მხარისთვის და მოდი აქვე აღნიშნოთ რომ ასეთ შემთხვევებში და HR პროფესიონალების გასაგონად ხალხსახად პრევენციის მიზნები როდესაც არის წინაბლანზე წამოწეული შრომითი დავის
ორივე მხარე არა, ერთი მხარე არის ცალსახა და ესეთი ხება უნდა ყოფილიყოს ყოველთვის მაგრამ შეიძლება პროფესიონალებს, რომ იმავე საწარმოში დავის პრევენციის მიზნებისთვის ეს ჰიპოთეტურად ორი მხარე ერთი მხარეა. ხო, ეს გაცდა უნდა ქონდეს ორივე მხარესაც. ეს ფსიქოლოგიური მომენტიც ამი აღნიშნა კიდეც, რომ მედიაცია არ არის მხოლოდ სამართალი და ის არის, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ფსიქოლოგიური მომენტები, სხვადასხვა მილიონარები და მხოლოდ და შესაბამისად ეს შინაგანი მათ შორის ურთიერთდამოკიდებულება, როცა მხარეებს ესმით, რომ ყველაფერი კეთდება პრევენციის მიზნით იმისათვის, რათა მათი ინტერესი იქნეს ამ შემთხვევაში გატარებული ინტერესზე მორგებული მოლაპარაკების გზით, ეს უკვე კარგი სტარტაპია, ვიდრე ჩვენ დავუშვა დავაანონსეთ, რომ ორი კონფლიქტის ფარია და მოდი ახლა ვივახციოთ შეთანხმებას. აი ეს მიდგომა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს არის საერთო ინტერესი, ხო? და მხარი არის. ზუსტად. ეს გასაკვირველი ფსიქიკაზე შეიძლება ნაკლებად არის, თუმცა დასაკვირველი ყურისთვის ეს დასასიამოვნო მოსასმენია და განაცხობს უფრო მეტად პროცესის სანდოობას და ამას რახამ კითხულობ რა უნდა გავაკეთოთ, აი ასეთ შორიდან დავიწყე, რომ ამას მინდა რომ მივაქციოთ ჩვენ ყურადღება ყველა დასაკვირველი ადგილაზე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. შემდეგი, იმისათვის რომ ჩვენ მედიაცია როგორც შრომითი დავების პრევენციის ეფექტური მექანიზმად გამოვიყენოთ საწარმოებში, ძალზედ მნიშვნელოვანი არის ამ მიმართულებით, რომ მედიაციაში, მედიაციის რაობაში, არსში და მათ შორის უნარებში კარგად გარკვეული პროფესიონალები ყავდეს საწარმოში. ანუ თქვენი კითხვისთვის მეორე არგუმენტი, თუ ჩვენ კითხულობთ რა უნდა ვქნათ HR პროფესიონალებმა, უნდა გურჩიოთ ჩვენ დასაქმებელს, რომ ასეთი პირი ყავთვის საწარმოში. ან მინიმუმ მე თქვი კიდეც, რომ სიული ნიშნით არ არის შეზღუდული მედიატორის პროფესია და მე არ გამოვრიცხავ, რომ არაერთი HR-ი გადამზადდეს და თუნდაც მედიატორის მანტია მოირგოს. დღევანდელი სტატუსის მდგომარეობით ამ მოქმედი 55 მედიატორიდან ძალიან დიდი ნაკადი და უდენობა არის ადვოკატი, მისი ამ ორგანიზაციის თავმჯდომარის ჩათვლით, მე მომწვილის ჩათვლით, თუმცა 6-7 ძალზედ კარგი ფსიქოლოგი და ამ ფსიქოლოგებთან ერთად კონფლიქტოლოგი ყავს, ასევე მოქმედი მედიატორი და მე არაერთ ველოდები ხვალდაზე პროფესიაში. რა თქმა უნდა, HR-ებმა შეიძლება მოიდომონ ამ მიმართულებით თავიანთი კიდევ დამატებითი კვალიფიკაციის მიღება და ეს ისევ ამ მიმართულებით იქნება მათი საინტერესო. და მე მოუწოდებ, რომ ეს ერთ-ერთი მეგახლავართ პირადად ბატონი ირაკლი შეგაწყვეტინებ, ვინაიდან რამდენიმე წლის წინ მაქვს ასე თქვა მოკლევადიანი კურსი გავლილი, ჯერ კიდე მაშინ გამოიწვია ჩემში ამ თემა მახრთოვანება და ვფიქრობ განსაკუთრებით HR-ებისთვის, რომელთა ერთ-ერთი ასე თქვა ირიბი ფუნქცია სწორედ კრიზისის მენეჯმენტია ორგანიზაციაში, ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ კუთხით ასე თქვა კვალიფიკაციის მეტად შეძენა და მე პირადად ცილებად უახლოეს მომავალში დიდი ალბათობით მომმართავთ. მადლობა შესაძლებლობისთვის, რომ ეს პლატფორმა შეიქმნა და ასოციაცია ზოგადად საქართველოში. მე როდესაც დასაწყისში მოგუმართეთ ყველაზე გითხარით, რომ გილოცავთ, ხო და მე ვიცადე ის 3 თუ 4 არგუმენტი, რატომ გილოცავთ განმოცამოქმედებას, ერთ-ერთი მთავარი გამორჩა, ხშირად ადვოკატებთან მოგვწონი ამას კოლეგებთან, ხანდახან სხვადასხვა ტრენინგზე და ასე შემდეგ, ეს არის ვენი მათ შორის დასაქმების ახალი არის. ადვოკატებისთვის ცალსახად მასია, იმიტომ რომ წარმოადგენლობას ახლა განახორციელებენ სხვა სხვა პროცესში, რომელიც უფრო დროულია, ადვოკატებისთვის დროულია უმთავრესი დროისტორი მენეჯმენტი და კლიენტისთვის შედეგი. შესაბამისად, თუ კლიენტი უნდა შეთანხმება და დროის ნაკლები დანახარჯოთ კლიენტისთვის ამონაგები, ჰონორარი ადვოკატისთვისაც საკმაოდ ეკვივალენტური იქნება სხვა შეთანხმების შემთხვევაში და იგივეა, რა თქმა უნდა, ნების სხვა პროფესიონალისთვის ამ მიმართულებით დასაქმების არეალი. ანუ ახარო დაუბრუნდა უკვე თქვენ კითხვას, ერგო უპრიანი იქნება, რა თქონდა, რომ ყველა დასაქმების ადგილას ამ მიმართულებით გარკვეული უნარების და ცოდნის მქონე პირი ყავდეს საწარმოში, შეიძლება არ იყოს მაინც ლიცენზირებული მედიატორი, მე ახლა ამის პირდაპირ ესეც საჭიროებას არ ხედავ და შეიძლება არც იყოს სწორი, იმიტომ რომ მაინც არაოფიციალური შიდა მექანიზმი იქნება და მედიატორი ინსტიტუცია და აქტელი მიუკერძოებლობის გარეგნული მომენტებიცაა და ასე შემდეგ, მაგრამ აი რაც ახლა მირანდა აღნიშნა, გავლილი აქვს ამ მიმართულებით სწავლება, მე მგონია რომ ყველა HR-მა მინიმუმ უნდა გაიაროს ეს უნარები. ტრენინგის გავლა, რასაც ახლა ჩვენ ამ მოდელს დავერგავთ, არნიშნავს იმას, რომ თქვენ მაინც და მაინც უნდა გახდეთ
მედიატორი. აი მარტივი მაგალითი ვანუჩარი დამეთახება ხა პიროგოძე ირაკლი დამეთახება ადვოკატებს ვისაც ხედავ. არაერთი ადამიანი ვინც ადვოკატის საკვალიფიკაციო გამოცდა ჩააბარა, მაგრამ იქ ხალხი მასულ არ უნდა ადვოკატის მანდატის მორგება და არც გაერთიანებულა პროფესიაში, მაგრამ მომზადდა, გაიარა გარკვეული თუნდაც კურსები, დაადასტურა მე მისი ცოდნა და მისი შედეგი და კმაყოფილია და შეიძლება სხვა მიმართულებით აფორმას იღებს. აი ამ დროს შეიძლება შეხედოთ, ანუ კურსის გავლა უპრიანი იქნება, რომ HR-ებს კონდეს. ეს მესამე მეოთხე მიმართულება ასევე, როდესაც მოხდება კონფლიქტი, უკვე გვიანია. სერგო. და მიმართულებით მე ყოველ შემთხვევაში კომპანიებს მოუწოდებდი და მე ძალიან მიხარია, რომ საქართველოში ძალზედ ეფექტურად საქმიანობს შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია, სერგო და მეთანხმები, კარგად იცნობ შენ ამ ინსტიტუციას, გითანამშრომლია და შრომის საერთაშორისო ორგანიზაციას აქვს ასეთი ღონისძიებები შრომის დასაქმებულთა პროფესიულ კავშირთან ერთად და დასაქმებულთა გაერთიანებასთან ერთად, როცა ეს ორი მხარის წარმომადგენელი, ანუ პროკავშირი და დასაქმებულთა გაერთიანება, ერთსა და იმავე საწარმოს მენეჯმენტს და დასაქმებულებს უტარებს ერთდროულად ტრენინგს, სწორედაც დავის პრევენცირებასთან დაკავშირებით. Ну, საფსიქოლოგიური ზარშიდა თარტარდება და ყველა საწარმოს არ არის შესაძლებელი მაინც უფრო საერთაშორისო შრომის ორგანიზაციის ეგიდით, როცა არის მხარდაჭერა ტექნიკური მასშტაბიერდება და ხოლმე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა მივიყავი ამ პროცესებში ჩართული და დავინახე ძალიან კაი რა. როგორც სამთავრობო სტრუქტურების თანამშრომლები გადავამზადეთ ერთად, ისევე კერძო ინსტიტუციები რამდენიმე რომ როცა ამ ხალხს აქვს უკვე ახკმა რა არის უშოთ იგივე მედიაცია. Რა არის პრევენცია და ეს რამდენად არის სწორი დავის პრევენცია. რამდენად არის სწორი თუნდაც შიდა პრევენცია და არა გარე ამ შემთხვევაში კონფლიქტის სახის მიცემა. Რა რესურსი იზოგება და რა დანაკარგია კრიტიკის საფერწონე და ამ კონფლიქტის გაგრძელებას და ვერ ან არ პრევენცირებას. და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აი ამ კატეგორიის სწავლებებში თუ ეს დასაქმებლები ჩაერთვებიან თვით ინიციატივის საფუძველზე მარი სერვისის მიღების საშუალებები, თუნდაც დამსაქმებელთა გაერთიანების კოდის ქვეშ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, და აი როგორ მუდმივად საკუთარი თავის განვითარებაზე იმუშავებენ, ეს შიდა ამ პროცესუალურ და პროცედურულ წესებს აკეთებს შობილებს და პრევენცირებას ახდენს და ამისთვის მედიაცია არის უებარი. და მეექვსე თუ არ ვიცი მეშვიდე გარემოება, რაც ასევე ძალზედ მნიშვნელოვანი არის, ეს არის სპეციალური თუნდაც იგივე სამსახურის და პროცედურის არსებობა შიგნით და ეს პროცედურა მიიმო შეიძლება გაიწეროს, აი როგორც აგვაქვს ჩვენ ახლა შრომის კოდექსში ხო, კოლექტიური შრომის და ვიზიტირებისას უნდა მიმართონ წერილობით დამსაქმებელს წარმოშობილი კონფლიქტის საფუძვლებისა და მიზეზების შესწავლა, ეს კაი ტექსტია. რა გვიშლის ჩვენ ინდივიდუალურ დონეზე, რომ საწარმოების ბაზაზე პროცედურა გავმართოთ და დასაქმებულს ხოდეს განცდა იმისა, რომ ის იქნება მოსმენილი. ეს არ უნდა წავიდეს პირდაპირ სასამართლოში. ეხლა ძალიან კარგ მაგალითს მოგიყვანთ კოლექტიური შრომითი დავიდან. მე თქვი კიდე დღეს აუბრისას, რომ 2014 წელს პირველი შრომითი მედიაცია რომ შედგა კოლექტიური ERG Cooper-ის მაგალითზე, მე გახდით მედიატორი. ძალიან კარგად მახსოვს, საკმაოდ დიდი გამოცდილება იყო, გახსოვთ ალბათ ის დაწებული პერიოდი, როცა ERG Cooper-ის ცნობილი გაფიცვა მოხდა, პირველი შრომითი მედიაცია, მე ამას მოყვა რაღაც საფრესის აფეთქება და რაღაცი, რასაც ჩვენთან კავშირი არ ქონდა. ჩვენ მანამდე ვიყავით, უბრალოდ მეორე ერთი მეორესთან აირია ეს თემატიკა და მივახციე მე შეთანხმება სპარეებს. ძალზედ კარგი შედეგი დაიდო, სერგო, ჩვენ გიახსოვრება იქ პუნქტები რაზე იყო დაძაბულობა, ეს ერთადერთი მედიაცია რაც გავასაჯაროთ კოლექტიური შრომით დავებიდან, საჯარო ინტერესიდან გამომდინარე და შეთანხმებაც გამოქვეყნებულია, ამიტომ საუბრობთ ამათ კონფიდენციალურად საერთოდ არ ვარღვევ. ერთ-ერთი პუნქტი, რაზეც ორი მხარე შევათანხმე როგორც მედიატორმა, იყო რომ აიღეს ვალდებულება დასაქმებულმა და დასაქმებულმა, რომ შეექმნათ საწარმოში პარიტეტულ საწესებზე დასაქმებულთა საჩივრების განხილვის სამსახური. ნახეთ ახლა მეგობრებო, სწორედ გამიგეთ. მედიატორის ფუნქცია არის ხარების შეათახოს. რაზე მერე რა როგორ განხორციელდება ეს მედიატორის პასუხი ხოლმე არა. ძალიან ფანტასტიკური მექანიზმი შევიმუშავეთ, თუ გამოიყენებდნენ. უბრალოდ მე რამდენადაც მივადევნე თვალი, კიდე კონფლიქტი წარმოიშვა და ასე ახლა დეტალებში აღარ შევა, მაგრამ მექანიზმი როგორ მოხარი აიღო ვალდებულება, რომ შეექმნათ ეს მექანიზმი, რომელიც იქნებოდა სწორედ პარიტეტულ საწესებზე დასაქმებულთა მენეჯმენტი და წარმომადგენლობის და დასაქმებულთა წევრების შექმნილი საჩივრის განხილვის კომისია და პრევენციის კომისია. ეს დასაქმებულისთვისაც იყო განცდა იმისა, რომ მისი ეს მიმართვა მხოლოდ
დასაფებლები კი არა რომ გადადებდნენ გვერდზე იმიტომ რომ მისი წარმომადგენლობაც იყო პროფესიონალ კავშირების სახით და პირიქით. ანუ ეს მათ შორის ერთი მეორესადმი ნდობასაც განაპირობებს და ამ საკითხებზე მოფიქრალი სტრუქტურა გაჩნდა საწარმოში. ეს მოდელი მაშინ გქვით კიდეც რომ 2014-ში ჯერ კიდევ როცა პირველი მედიაცია დავუტევთ რომ გამოიყენებს ხილო საწარმოებო. შესაბამისად აღარ გავაგრძელებ ამ 6-7 გარემოებით და კიდე ბევრი შეიძლება ჟურნალებისთვის ეს არის ალბათ ანუ HR-მა რა უნდა ქნან მინიმუმ უნდა დამსახურებას უთხრან რომ იცი რა მოდი აი ამ მიმართულებით ეს ნაბიჯი გადამადგმევინე გავუწეროთ და დაარწმუნოთ ახლა ნებისმიერი ბიზნესი მოფიქრალი იმაზე რომ უნდა განვითარება ამაში რაღაც ინვესტიციას გაიღებს კიდეც და რატო იმიტომ რომ უზრუნველყოფს იმ პრევენციულ მექანიზმით იმ შესაძლო დავით რომელიც შეიძლება ხოლმე ურმაგი დაუჭდეს ან ნერვული სტრესი დაუჭდეს და ასე შემდეგ ან ცუდი რეპუტაცია დაუჭდეს საქმეობრივი სფეროდან მოგვიგა შეიძლება აღარ გავაგრძელებ. ირაკლი, უღრმესი მადლობა. აი დღეს უკვე გვაქვს პრინციპში სახეზე შრომითი ურთიერთობების შეჩერება, შრომითი ურთიერთობების შეწყვეტა. პრინციპში ჯერ კიდევ მოკლედ ეს პანდემიის პროცესებმა გადაფარა, მაგრამ რაც უფრო გავა დრომით, უფრო თვალსაჩინო გახდება კონკრეტული кейსები, კონკრეტული ორგანიზაციები, რომლებსაც ობიექტური მიზეზების გამო თუნდაც ან არც შეწყვიტეს ან შეაჩერეს თანამშრომლობა და საკმაოდ ასე ვთქვათ იძაბება ამ ორგანიზაციებში ურთიერთობები. დღეს როგორ ვიქცევით ესეთ ორგანიზაციებში? დღეს როგორ უნდა მოიქცნენ HR კოლეგები? დღეს რისი შესაძლებლობები გვაქვს თუნდაც თქვენი ჩართულობის კუთხით? როგორ მოგმართოთ, როგორ ჩაქრთოთ, როგორ გამოვიყენოთ ეს იკეთებები, ეს შესაძლებლობები? აი ამაზეც თუ შეგიძლიათ რომ დაამატოთ. Серго, ძალიან დიდი მადლობა. მე მგონია, რომ ჩემი მხრიდან ყოველ შემთხვევაში მეგობრული რჩევის საკით ამ კომპანიების მიმართ და HR პროფესიონალების მიმართ და იდეაში არ ამხოროთ, ჩვენ ძალიან კარგად უნდა გვესმოდეს საზოგადოებას, რომ ყველა ერთად ვართ გარკვეული სოციალური პასუხისმგებლობის მატარებელი პირები, ისევე როგორც მათ შორის პროფესიები. და ჩვენ ვართ სახელმწიფო საერთო ჯამში ხო ყველა მოქალაქე ერთად ხვით სახელმწიფოს და ჩვენი გასაკეთებელი ჩვენ უნდა გავაკეთოთ და არა ვინმე სხვა გააკეთებს ამას. მათ შორის თავრობა, მათ შორის სახელმწიფო შტოები და ასე შემდეგ და იგივე და შეგვიძლია დავუძროთ პროფესიებს. ადვოკატებიდან დაწყებული, HR პროფესიონალი დამთავრებული. შესაბამისად სწორი ნაბიჯებია მიმართულება დადასადგამი და მე ახლა უფრო საფართოდ არ გავხსნი ახლა სპექტს. დავების მარტის კუთხით პრევენცირების ფიზიკური კუთხით შემილია მოკლედ კი პასუხოთ. ამ კუთხით რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია დასაქმებლების და დასაქმებულების და მათი თუნდაც იურიდიული მრჩევლების აქ ადვოკატებს მე ვერასდროს ვერ გავმიჯნავ ყველაფრისგან. სწორი პოზიციონირება, სწორი მათ შორის დაგეგმარება ერთმანეთთან კომუნიკაციის. მე დასაწყისში აღნიშნე კიდეც რომ აი დღეს რეალურად ხო შრომი ბაზარზე წარმოშობილი დავების ფორმატში ყველა ვართ სხვები. როგორც დასაქმებული თუ გარკვეული თვალსაზრისი დამსაქმებელი ან გათავისუფლების წინაპირობები მექნება ან ხელფასის შემცირების და ასე შემდეგ. ისევე როგორც დასაქმებულები თავისთავად პანდემიიდან გამოდით. რა თქმა უნდა, უნდა ერთხელ მოუფრთხილდეთ, იმიტომ რომ მეგობრებო, ამ პანდემიით და აქედან გამომდინარე დღეს ერთი მეორის განაცხადებით, ამჯერად თვალმდელი დღე მაინც დადგება. და ერთხელ ხალხში მაინც ჩავხედავთ დასაქმებულები დამსაქმებელებს და პირიქით. მაინც აისახება ჩვენ რეპუტაციაზე ბევრი რამ. და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მოგვხდით ერთმანეთს, დასაქმებელი დასაქმებულს, მე ახლა უკვე საწარმოების შიგნებში და არა გლობალურად. გლობალურად ყველა ერთად ვქვით გლობალური რეალობას. შესაბამისად, ეს ძალიან კარგად უნდა ესმოდეს ყველა დასაქმების ადგილს, დასაქმებელ დასაქმებულის სახით. შუარგოლი თუ არის HR პროფესიონალი, და აი მათ გაატარონ ეს სწორი პოლიტიკა შემათახმებელი პროცედურების და მისი პრევენციის. რა ფორმით? როდესაც და ახლა ადვოკატების როლი ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ სწორი რჩევები მივცეთ დასაქმებულებსაც და დასაქმებულებსაც. როდესაც ღირსეს რიგში გება ახლა საკითხი ხელფასის შემცირების ლეგიტიმაციის ახსნისა და დასაბუთებისა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამიტომ დავიწყე ამიტომაც საუბარი, რომ თუ ჩვენ შემათახმებელ პროცედურაში აღმოჩნდებით, თუნდაც მედიატორთან ან ადგილზე გავწევთ ან შემათახმებელ პროცედურას, განმაპირობებელი მიზეზებიც ასახსნელი არის, ისე როგორც მისი ალტერნატიული დასაქმებულის სასარგებლო ინტერესის გამატარებელი წინაპირობები არის ასევე გასააზრებელი ერთი მხარის პარტნიორებს მეორე მხარის პარტნიორებს, ხო? იგივე რაც ახლა ჩვენ აღვნიშნეთ, რა შეიძლება იყოს უპრიანი დასაქმებულისათვის დაკარგოს სამსახური და შევიდეს ხანგრძლივად დავაში, თუ შეინარჩუნოს შეჩერების საფუძველზე დაუშვათ დასაქმების ადგილი და თუნდაც
პერიოდის გასვლის შემდგომ მანამდე მიაღწიოს შეთანხმებას, რომ ის მეორე დაუბალანსებს სასაფებელი გუნდების და მოქმედებების და გაგრძელების და ანანახლების შემდგომ, თუნდაც იგივე განაცხადებას, ხო, თუნდაც იგივე შემცირების საფუძველზე გაწეულ დანაკლისს და ასე შემდეგ. ანუ მოლაპარაკებისკენ მოუწოდებდნენ ხარეებს შემოთანხმებელი პროცედურების გამოყენებისკენ, რატომ რომ ჩვენ არ მოხდეს ისე, რომ აი ამ დაძაბულ გარემოში, თუნდაც მორალურად, ფსიქოლოგიურად და პროფესიულად აღმოჩნდეს მომზადებლები, ის ნაბიჯები გადაგდოთ, რომელიც არის ხელისკრა ერთმანეთისადმი დავის მიმართულებით, რომლიდანაც შემოგრუნებული, აი ახლა ადვოკატების დამეთახები ძალიან ჭირს, რომ მოიგება მერე სასამართლო პროცესებში. ჩვენ დასაწყისში რო ვთქვით, რომ ათასობით სარჩელი ეხილება, სტატისტიკა რო ვკითხა ნათია მედიაციაში წარმატების მიღწევის, როგორც სტატისტიკა შევხედოთ სასამართლოში მოიგებების მიღწევის, ხო? 12.1 აღარ მახსოვს 100%. რამდენ ათასობით სარჩელზე ვსაუბრობ საქალაქო სასამართლოს მაგალითზე. შესაბამისად, რა თქმა უნდა, გამოცდილება გვალაპარაკებს და სხვის შეცდომაზე სწავლის ნაცვლად ჩვენ შეცდომაზე მაინც თუ ვისაუბრებ, უკვე წინ წასულდება. დაართულია სხვის შეცდომაზე ვისაუბრებ, არ გვქმება. და საკუთარ შეცდომაზე სწავლა მარტივი არის. შესაბამისად, რამდენ ადვოკატს მინახია, რომ დაართულია ხარები მოვარიქოთ. და მაშინ როცა დავამდე სანამ მივახ და ეს მანამდე იქნება შეძლებისდაურად გადადგული ნაბიჯი, ხო? შეიძლება სულ სხვა პერსპექტივით შევხედოთ ერთი მეორის ინტერესებს და სულ სხვა პერსპექტივა და ალტერნატივები შევთავაზოთ და კონფლიქტი. გეთახმები აბსოლუტურად. ირაკლი და სრულიად ვიზიერებ შენს პათოს. ამიტომ რატო სერგო HR პროფესიონალებს მოდი ახლა ამ დიდვალდებულებას უდავართ ისეთ და ადვოკატებიც ჩავხდოთ და თვითონ მენეჯმენტიც და რა თქმა უნდა. გეთახმები. რამდენად შესაძლებელია მედიატორების ჩართულობა და სად მიოაგნოთ ესეთ მედიატორებს? აი კითხვა არის, თუმცა ახლა უფრო მომიცი ერთ დეტალს, მე მეცვადებინა თვალს, ორი კითხვა წარმოვიდა, ერთი ირაკლის და ირაკლის მადლობა და დაგიბრუნდები 1451-ი არ გეგოდოს, რომ მე ამას ისე დავტოვებ და სოფოს კითხვა იყო, სწორედ იდენტური სიახლეებსაც მივაგნოთ თვალიო მედიატორთა ასოციაციის, ისევე როგორც ახლა რაც შენაღნიშნეებმა სერკუსად მივაგნოთ ამ ყველაფერს, მე როგორც მოგახსენებ, მეგობრებო, მედიატორთა ასოციაცია არის საჯარო სამართლის იურიდიული პირი, მე ძალიან მოხარული ვარ, რომ სამი თვის ვარ სულ და ჩვენ უკვე ოფისი გვაქვს. თუ გადავავლეთ ჩვენ თვალს, იგივე ძალიან რთულია ხოლმე ოფისის მიღება და ეს ოფისი დღეს მდებარეობს ლუცუბიძის ქუჩაზე. თუმცა ჯერ პრეზენტაცია არ გაგვიკეთებია, რა 10-ოდე დღეს მივიღეთ და შესაბამისად, სათქოს ალბათ პანდემიის მერე ყველას ერთად პრეზენტაციაზე დაგვიტაკვატიშებთ. ანუ დღეს იგივე მიგვაგრებთ, იმიტომ რომ ყველას უნდა დავრჩეთ სახლში და დისტანციურად ხდეს მედიაცია. მეორე, დღეს ჩვენ აქტიურად ვმუშაობთ მედიატორთა ასოციაციის 5-წლიან სამოქმედო გეგმაზე და სტრატეგიაზე და პანდემიის შემდგომ უკვე ჩვენ გვექნება მისი პრეზენტაცია და ის აქტიულობები, რაც გვექნება დაგეგმილი, დაწყებული ცნობიერების სამაღლების პროგრამი და ისე როგორც პროფესიაში მიღების სტანდარტების აქტიულობებით. პარალელურად ჩვენ უკვე ვებგვერდზე ძალიან საინტერესო და ისეთი ეფექტური ვებგვერდი გვექნება. ალბათ მაისში ვებგვერდის პრეზენტაციაც გვექნება. თავისი დისტანციურად პროცესის მიღების, საქმის მასალის სასამართლო მედიაციისთვის და ასე შემდეგ ამის პრეზენტაციაც გვექნება. გვერდზე როგორც მოგახსენებთ, თქვით კიდეც, რომ ის რაც მოიწერეთ, ის არაა ჩვენი ვებგვერდი, დღეს ვებგვერდი დამუშავების რეჟიმშია, თუმცა იქნება მედიატორს წერილი ჯე. ამ ეტაპზე სანამ ჩვენ ვებგვერდს ამომოქმედებთ და ამას თანდევად მიიბნება, ამიტომ აღჩქარობ, ვები რო გამართება, იქ მიიბნება სხვა სოციალები, ასოციაციის Facebook გვერდი და სხვა გვერდები, მანამდე მე ჩვენ ვებგვერდის მეშვეობით მიწევს ამ საკითხების გამოტანა ფართო საზოგადოებისთვის, მექნება თქვა რომ მიადევნეთ ხოლმე თქვენი და მათ შორის გააზიარეთ, რატო? იმიტომ რომ თქვენი წრე ყავთ და თავარი არის რომ სოციუმამდე დავუყაროთ ეს ინფორმაცია და სოციუმს გავაგვიგებინოთ, ისე დასაწყისში დაწყვეტი რომ გაეროს ელჩმა ჩვენი ორგანიზაციის პრეზენტაციაზე 19 თებერვალს განაცხადა რომ სოციალური კვლევა რა ჩაატარა გაერო 13 თებერვალს 80%-მა იცის რა არის მედიაცია. შესაძლოა ჩვენ ყველა ერთად სერგო ხელი ჩაკიდებულებმა უნდა ხელი შევუწყოთ მედიაციის ცნობადობას ამ ქვეყანაში და თქონა მექნება რომ ჩვენ Facebook გვერდის მეშვეობით ეს ინფორმაცია რომ მიიღებთ, მათ შორის გააზიარებთ ხოლმე. ამ ეტაპზე აი მოკლედ სად და როგორ შეიძლება და როდის შეიძლება აწიოთ და მიმართულებით ჩვენ გვექნება ყველა საინტერესებული დაწყობა. სიამოვნებით ნებისმიერმა თქვენთან რაიმე კითხვა დღეს ამის იქითაც თუ იქნება ვიმეგობროთ, გავცვალოთ კონტაქტები, ღია ვარ აბსოლუტურად. სერგოს თუ ახლა ვებინარის მერე დაუკავშირდები მოგაწყვეტთ შეკონტაქტს, ან პირადადაც ყოველ შეგიძლიათ თუ ახლა არ გაქვთ უბრალოდ სერგო მოგა ან არ შეიძლება გითხრათ კიდეც, არნე პარ მოგწერეთ და მოგწერთ, ან ახლა საერთოდ შეჭი ტელეფონს მაინც ჩავწერ და ვიყოთ ამ მიმართულებით კავშირზე.
ხო, მეტი იდეაში რა უნდა გითხრათ ამ ეტაპზე, ამ მიმართულებით აი ახლა ვიჩავწერ ჩეჩი ამ ეტაპს და ასევე სანამ გადავალ სხვა საკითხზე და კითხვა წამოვა, ირაკის კითხვა მინდა უბრალოდ ირაკი გავიდა აღარ ჩანს ეკრანზე და მაშინ ცოტა ხანი დავეუბნები რომ აი ირაკი დაბრუნდა. ირაკის კითხვა გააჟღერა შემდეგი და აუცილებლად მინდა რომ ირაკის და ძალიან ისეთი კონკრეტული და საინტერესო კითხვა გაგვიჟღერა, მაინც ადვოკატი თან ასეთი გაგვიცდილი და მიხარია ირაკი გეუბნების მედიაციაში აუცილებლად ისე კოლეგას კითხვა არის ასეთი მიუსამოდი ყველას კითხვა მაქვს ბატონ ირაკლისა სამოქალაქო საქმეთა კოდექსის 104 მუხლის პირველის მეორე და 151 მუხლის დ პუნქტის უარყოფითი გავლენის საუბარზე ზოგადად მედიაციის პროცესზე. ირაკლი ადვოკატებს მაინც სპეციფიკური ცოდნა გვაქვს ჩვენ პროცესუალური ნორმების და იმის გათვალისწინებით რომ ახლა უბრალოდ ჩვენ ჩვენს გარდა ჩვენი პროფესიის წარმომადგენლებს გარდა იგივე HR პროფესიონალები და შეიძლება არაიურისი საზოგადოებას ვისმენს გარმართა უბრალოდ ხო შენი დეპარტმენტი ეს მუხლების შინაარსი რა არის რომ როდ კითხვა მერე უკეთესად იქნება ახმადი მათვის 104-ის პირველის მეორე ამბობს ასეთ რაღაცა სამოქალაქო პროცესის 104 მუხლი ეხება ძირფასო მეგობრობო ტკიცებულებების მიუღებლობას ეს მუხლი ამბობს რომ სასამართლო არ მიიღებს არ გამოითხოვს ან საფინა გამოიღებს ტკიცებულებს რომელსაც საფისათვის მნიშვნელობა არ აქვს. ირაკის კითხვა ეხება პირველის მეორე პრივაზია ალბათ საუბარი ხო? ამ მუხლის პირველი ნაწილით გათვალისწინებული წესი არ გამოიყენება თუ სასამართლო მედიაციის პროცესში კონფიდენციალურობის პირობით გამჟღავნებული ინფორმაციისა და დოკუმენტ სამართლოში წარადგენს ის მხარე, რომელმაც გაამჟღავნა იქ. ან თუ ეს ინფორმაცია ან და დოკუმენტი მეორე მხარეს ჰქონდა, ან კანონით გათვალისწინებული სხვა საშუალებით მიიღო და წარადგინა სასამართლოში. აქ არის ერთი დეტალი, ნახეთ მეგობრებო. მედიაციას როგორც ჩვენ უკვე აღვნიშნეთ კონფიდენციალურობა ახასიათებს და ამ მიმართულებით ამ პრინციპის აღქმაზე ჩვენ ხშირად მოგვთხოვენ უფრო კარგად შეიძლება იურისტმა გაიგოს, იმიტომ რომ ის უბრალოდ კარგად ერკვევა სამართლებრივ დეტალებში და რა ნაწილში. მედიაციის წარმოება სასამართლო მედიაციაზე უსაუბრობ, ახლა კერძო მედიაცია ერთსამი დავიწყოთ, ხო? სასამართლო მედიაცია არის შემთხვევა, როცა საქმე არის სასამართლოში, სარჩელი შეტანილია, შესაგებელი დასვლილია და ეს საქმის მასალები ერთმეორეს მხარეებს ეს საქმე წავიდა მედიაციაში. სასამართლო მედიაციის პროცესში სასამართლო როცა არის შეჩერებული და მედიაცია მიმდინარეობს, მხარეების პროცესი არის კონფიდენციალური. არავისთვის არ გახდება ცნობილი, არც სასამართლოსთვის თუნდაც, მაგალითად თუ შეუთანხმებლობა დასრულდა მედიაცია, რა მიზეზი გახდა შეუთანხმებლობის მიზეზი, ხო? ფაქტები და ასე შემდეგ. ასევე მედიაციაში მხარეები თუ რაიმე მტკიცებულებას გაცვლიან, უნდა დავაკვირდეთ ეს ადვოკატებს მაგითობ უფრო მარტივად შეიძლება აღვიქვათ და გამოვიყენოთ და ვიდრე ჩვენმა კლიენტს ესურვეს ან ადვოკატის გარეშე წარმოგვიდგენს მედიაციაში რომ ახალი ფაქტისათვის მტკიცებულების მითითება მედიაციის სრულებობისას არის კონფიდენციალური და მე უკვე აპელირებას და მის გამოყენებას ვერ მოახდენ სასამართლოს პროცესში და ამქენა გამომდინარეობა ვამბობთ ყოველთვის ადვოკატებთან რომ მედიაცია პანაცია ხო არა არ არის ყოველთვის ისრებად გარანტია იმისა რომ შეთანხმები დასრულდება და კარგად დაგეგმე მედიაციის სტადიები, რომ არ მოხდეს ისე, რომ შენ რაღაც ახალი ფაქტის მტკიცებულების გამოყენება და შემოყვანა კიდე პროცესში, რაც არ გამჯერ გაცვლილი სასამართლოში და მე შეიძლება ვეღარ გამოიყენო. აქედან გამომდინარე, ვინც ადვოკატები ხო ამ ნაწილში გაზიარ გადამზადებას და ადვოკატთა ასოციაციას დიდი მადლობა მიმართულებით, რომ ტრენინგებს აუზებს ადვოკატებს, უნარების დონეზე, უნარებში გაცვლაზე წარმოადგენლობა აბსოლუტურად გასხვებული აქვს ადვოკატებს მედიაციაში, იმიტომ რომ ჩვენ სასამართლოში წარმოადგენლობას ვარ შეჩეული. შეჯიბრებით პროცესში, ერთი მეორესთან შეჯიბრებით პროცესში, მაშინ თუ მედიაციაში ადვოკატები ერთი მოს არ ვიჯიბრებით. ჩვენ უნდა ვიყოთ ერთიანი ინტერესის პატარებელი, რომ მიღწეული იქნას შეთანხმება ჩვენი კლიენტის ინტერესის გადარებით, არა? ვორდინგი, ლექსიკაც სხვა არის, ვიდრე სასამართლოში უნდა გამოიყენებოდეს. ამაში მზადდებია სწორად ადვოკატები და ესეც უნარის ზონზეა, რომ ჩვენ სასამართლოში რაღე თუ არ გვაქვს, აქ არ გამოიყენოთ, რომ მე არ მოდეს ისე რომ აფიცებულობა სასამართლომ არ მიიღოს, იმიტომ რომ დაამჟღავნა რეალური კონფიდენციალობა. გარდა რა თქმა უნდა ესეთ შემთხვევებში, თუ დადასტურებადია, რომ ეს აფიცებულობა არ არის დაცული მედიაციაში და რაღაცა თვალსაზრისით ეს ისედაც იყო არა ამ შემთხვევაში მხარეებისთვის უცხო მეორე მხარისთვის მათ შორის და თქვენი მხარისთვის, ვიდრე ეს მედიაციაში გახდებოდა. რაც შეიძლება 151 მუხლი. ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპი არის და მუხლი არის რაც ირაკი მასები გასვლა და გული ესე ჩავიკითხოთ, რომ უბრალოდ არსობრივად გავერდიო რას კი ამბობს ეს მუხლი. 151 მუხლის დეკვეპტი, რაზეც ირაკი კითხულობს, ეხება პირებს, რომლებიც არ შეიძლება იქნენ სამოქალაქო პროცესის მიზნებისთვის მოწმეთ დაბარებული და დეკვეპტი არის მითითებული დათქმა, რომ მედიაციის პროცესის მონაწილე იმ კონფიდენციალურ ინფორმაციასთან დაკავშირებით, რომელიც მისთვის ცნობილი გახდა მედიაციის პროცესში, ან არსებითად გამომდინარეობს მედიაციის პროცესიდან. ეს შევიდა 151-ში
არის კიდეც მიცდებული 2019 წლის 18 სექტემბერს, როცა კანონი იქნა მიღებული მედიაციის შესახებ, რომელიც ოციუსის პირველი არეზე გამოქვედა, თამდების შედეგები შევიდა სამოქალაქო პროცესში და რადგან მედიაცია აი რაც ზედა საკითხით იყო რეგულირებული, რომ კონფიდენციალურია და მათ შორის ამ ინფორმაციის გამჟღავნების მომენტები არ ხდება და კონფიდენციალურობა რომ არ უნდა დაიღოს, მათ შორის მოწმედ დაბარების საკითხით ამ მიმართულებით არის ავტომატურად ირაკლი თავდება დასრულს და მეერთეში შესული. უარყოფითი გავლენა ირაკლი ამბობს სამშობლოში მედიაციის პროცესებზე. მოდი ასე ვთქვათ, მედიაციის პროცესზე უარყოფითი გავლენა არც ერთმა, არც მეორე მუხლმა არ უნდა განახორციელოს, იმიტომ რომ ეს მუხლი უკვე სასამართლო სამართალ წარმოებას ეხება, ხო? ამაზე თახდებით. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მედიაციაზე გავლენას უარყოფით და მეც ვერანაირ ვერ მოახდენს. ჩვენ უბრალოდ მედიაციაში უნდა მივიღოთ ისეთი მეპირადა ძალიან დიდი მოსულება, რომ მედიაციაში მივიღო ორი ისეთი მხარე, რომელსაც კარგად ესმის რა თანდების შედეგები აქვს მედიაციას და მათ შორის წესი, ისევე როგორც ესმოდეს რა თუ ვერ მიახსნა შეთანხმებაზე იქ წავა, იქ უკვე სასამართლოს მიზნებისთვის სასამართლოს მარეგულირებელი აქტი პროცესი, მისი 104 თუ მისი 159 რა შედეგები არის. ახლა რა შეიძლება რეზუმირებას დავიწყო მირანდა თუ თქვენ ჩაერთოთ? ერთი მინდა დასასრულს თქვა, რომ მე პირადად მგონია, რომ პოსტკრიზისულ ეტაპზე, როდესაც გადავალთ, ახლა ჯერ კიდევ ძალიან ბევრი კომპანია HR-ების ნაწილში საუბრობ ამ შემთხვევაში, არის ასე თქვათ კრიზისის გაცნობიერების ეტაპზე და უკვე პოსტპანდემიურ ეტაპზე, როდესაც გადავალთ და იმედია, მაგრამ მოხდება უკვე ამ ეტაპზე გადასვლა, დადგება ჩვენს წინაშე რეალობა, როდესაც უფრო მივხვდებით, თუ რამდენად მნიშვნელოვანია სწორედ ისეთი მექანიზმის ქონა ორგანიზაციებში, როგორიც არის იგივე მედიაცია, რომ კრიზისი ასე ვთქვათ უმართავი აღარ გახდეს, როგორც ეს არაერთხელ აღინიშნა დღეს, ასე რომ მინდა აქვე შეგითანხმოთ ბატონო ირაკლი, რომ მე უკვე უფრო პრაქტიკულ ნაბიჯებზე, მათ შორის იგივე HR-ებმა როგორ გამოვიყენოთ სწორად ეს მექანიზმი, თუნდაც მინდა აქცენტი გავაკეთო კომუნიკაციის ნაწილზე, რომ ასე ვთქვათ რა ეტაპზე შეგვიძლია უკვე თანამშრომლებთან მოვახდინოთ კომუნიკაცია და რა ფორმები შევარჩიოთ ამ კომუნიკაციისთვის, იგივე როგორ იქნა სწორად ეს მექანიზმი გამოყენებული და ასე შემდეგ. ერთი პრაქტიკული კურსი სამაულოდ მინიმუმ ერთი თუ მეტი არა კიდევ რომ დავგეგმოთ თქვენთან ერთად HR-ების საქმიანობით, რა თქმა უნდა. ამის საჭიროებას ნამდვილად ხედავთ. დიდი მადლობა მირანდა. მაშინ მეც ჩემის მხრიდან და თქვენის ნებართვით შეჯამებისკენ წავალ. მინდა დიდი მადლობა მოგახსენოთ HR პროფესიონალთა ასოციაციას, სერგო პირადად, მირანდა, სალუბი მთელ თქვენ კოლექტივს იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამ მიმართულებით ამ ეტაპზე, ამ პანდემიის ფონზე არ ხართ ხელებ ჩამოყრილები, ფიქრობთ თქვენი მიმართულებით დარგის განვითარებაზე, HR პროფესიონალების ინტერესებიდან გამომდინარე, თუმცა გლობალურად რო შევხედოთ, მომიჯნავია არაერთი საჭიროების და არაერთი თემატიკის, აი ეს ადამიანი გუგლით მედიაციამდეც მოვიდეთ, დავინახეთ თორმე მნიშვნელოვანი არის ამ კუთხითაც HR-ების ჩართულობა და არა მხოლოდ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამ დიდი სოციალური პასუხისმგებლობის სწორედ გააზრების და თვირთვისთვის სერგო დიდი მადლობა. ამ ნაწილში ამ მედიატორთა ასოციაციის სახელით ჩვენ მზაობას ნებისმიერ პროექტში პოზიციონირებას და თანხმობას გიცხადებთ. მინდა ძალიან დიდი მადლობა დამსწრეებს გადავუხადო, ადვოკატებს, თუნდაც სასამართლო მოხელეებს, ბეჟან დიდი მადლობა ჩართულობისთვის. მადლობა თქვენ ბატონო ირაკლი. HR პროფესიონალს და იმით ვიტყოდით, რომ ეს დღევანდელი ჩვენი ახლა საათს დავხედე და მეგონი 2 საათს გადავაჭარბეთ, დრო იყო ორმხრივად საინტერესო. მადლობა საინტერესო შეკითხვებისთვის. მე მინდა გთხოვოთ ყველას და თქვი კიდეც რა კონტაქტს მოვიწერები და ახლა ჩეჩი ტელეფონსაც ჩავაგდებ და მე უკვე დანარჩენი რა თქმა უნდა რაც საჭიროება იქნება ყოველთვის ვიკონტაქტებთ. მინდა ყველას ჩართულობისკენ მოგიწოდოთ, არამხოლოდ პანდემიის ფონზე, პანდემია დაიძლება, მე მაქვს ხრმა განცდა და რა თქმა უნდა დაიძლება, მთავარია ნაკლები დანაკარგით გავძვიროთ და მე დროულად შეუდგეთ და ისეც რაღაც დროს აიღებს, რა თქმა უნდა ერთობლივი ჩართულობით, ყველა პროფესიის ჩართულობით გავაძლიეროთ ერთი მეორე და შრომით ურთიერთობების ნაწილში მე როგორც აღნიშნე, მედიაცია მართლაც არის ჯერ კიდე სასამართლომდე მიმართვამდე უებარი საშუალება, რომ ხარეები შრომის დავების სპეციფიკიდან გამომდინარე განსაკუთრებით იყვნენ ორიენტირებული, რომ მიაღწიონ შეთანხმება. ზაღ ხშირად ხუმრობთ ხოლმე, როგორც ოქმარს არ შეუძლია ერთი მეორის გარეშე, თუმცა ხანდახან არ არის ხოლმე ესეც მუდმივი კავშირი, მაგრამ თვითონ მოვლენა, ხო, ოჯახური და ცოლური ეს მოვლენა არის გამოყოფილი, ესე გამოყოფილი არის დასაქმებული და დასაქმების როგორც თეზა ერთი მეორისაგან, მათ არ შეუძლია ერთი მეორის გარეშე ხუმრობა და რა თქმა უნდა ხა კონფლიქტი ოჯახში ხდება.
კონფლიქტი პროფესიაში ნიტაც ხდება, კონფლიქტი მეგობრებში ხდება და რა არის გასაკვირი, რომ კონფლიქტი მოხდეს დასაქმებულ და დასაქმებულ შორის და ამ დავას ის სპეციფიკა ახასიათებს ირაკლებო რამეჯერმე მსხვილი კორპორატიული ინტერესები აცენა საფუძველშემოქმედო, მაგრამ შრომითი ურთიერთობები პირდაპირ ვიწროა და მეტაფორით ყოლა და უფრო მეტი თანხრედრის წერტილი აქვს საშუალება რომ უნახო დასაქმებულობა და დასაქმებულობა ვიდრე თუნდაც სხვა ურთიერთობებში და რა თქმა უნდა ეს იმას ნიშნავს რომ უფრო მეტი შეთანხმების მიღწევის რესურსი არსებობს უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია ხო ყველა რესურსი სწორი გამოყენება შეიძლება თორე ის ჩაივლის და დაგრჩება გვერდზე და ამ მიმართულებით როდესაც უკვე დამატებითი რგოლი ხარდამჭერი შემოდის და არის ახალი არეალი შემოთახმებელი პროცედურების გამოყენების რა თქმა უნდა ეს შრომითი დავების მიმართულებით არის უებარი პლატფორმა მალამუდა უნდა გამოვიყენოთ და აქვე როგორც უკვე გახსენეთ ჩვენი მედიატორთა ასოციაცია უახლოეს პერიოდში სწორედ ამ პანდემიური რეჟიმის ფორმატში უახლოეს ალბათ 2-3 კვირის თავზე შეფთავაზებთ ფართო საზოგადოებას კერძო მედიაციის მიმართულებით შრომითი დავების მართვის ძალზე ეფექტურ მექანიზმს, რომელიც ერთი მხრივ დიდ ჩართულობას უზრუნველყოფთ, მეორე მხრივ ბენეფიციარ საზოგადოების გაყოფილებაზე გავალთ მარჟაზე და რა თქმა უნდა კერძო მედიაციის განვითარების ძალზე მნიშვნელოვანი ეფექტური მექანიზმი იქნება და ამ მიმართულებით მე თქვენ დაგიბრუნდებით და როგორც უკვე მოგახსენეთ, მეგობრობის ხელი გამოწვევენილია, იმეც ვიტოებ რომ ეს ჩამორთმეული იქნება ყველა სკრიდან და ყველა ერთა წარმატებებს უსურვებ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და დამდეგ აღდგომას გულით გილოცავთ და მალე დავუბრუნდეთ ნაკლები დანაკარგებით ხვალინდელ ჩვენ ყოველდღიურობას. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ დავრჩეთ სახში. მანამდე დავრჩეთ სახში ნამდვილად. ძალიან ნაყოფიერი და მსუყე შეხვედრისთვის უღმესი მადლობა კიდევ. კიდევ მეცვის არ გავა ჩემს ხრუ აი ამ შესაძლებლობით და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო ჩართულობისთვის. პრინციპში მე ძალიან ბევრი შესაძლო თანამშრომლობის ასე ვთქვათ მიმართულებები ჩავინიშნე ჩვენი ასოციაციების თანამშრომლობას გულისხმობ და მათ შორის თქვენ სიპს გეთახმები აბსოლუტურად რომ თვითონ მედიაცია როგორც ასე ვთქვათ ინსტრუმენტი არის ძალიან საინტერესო და ზოგადად მედიატორის უნარჩვევები და კომპეტენციები HR-ებისათვის არის სუპერ მნიშვნელოვანი გახსოვს ალბათ ჩვენ ერთად აი ამ ILO-ს ტრენინგებზე ვესწრებოდით და შენც იყავი ასე თქვა წამყვანი ექსპერტი ამ მიმართულებით და კიდევ ერთხელ ხაზი გაესვა იქ რამდენად მნიშვნელოვანი HR-ებისთვის კომპეტენცია მედიატორული ასე თქვა გეთახმები იმაში რომ ეს არ არის აუცილებელი რომ ასე თქვა გადამზადდეს ყველა და გახდეს სერტიფიცირებული მედიატორი მაგრამ კომპეტენციის ქონა უკვე ძალიან დიდი ასე თქვა შესაძლებლობაა ორგანიზაციის შიგნით და მნიშვნელობა ძალიან მაღალია იმდენად რამდენადაც HR-ი არის სწორედ ის რგოლი, თქვარი შუამავალი რგოლი მენეჯმენტსა და ასე ვთქვათ დასაქმებულებს, თანამშრომლებს, ზოგადად კომპანიაში დასაქმებულ ადამიანებს შორის და ეს კომუნიკაცია ორმხრივი და ასე ვთქვათ ეს ინტერესების დაბალანსება და სწორედ თქვენ აღნიშნეთ ძალიან კარგად ეს არ არის ორი მხარე, არამედ წარმოადგენს ერთ მხარეს, აი ამ სულისკვეთების ასე ვთქვათ განცობა კომპანიაში და ასეთი მიდგომების პოპულარიზაცია რა თქმა უნდა თავის მხრივ მოითხოვს შესაბამისი კომპეტენციების ქონას. ამიტომ ამ მიმართულებით ჩვენ დაგიბრუნდებით მოგვიანებით და ასე ვთქვათ გავიაროთ რა შეიძლება უკვე ერთობლივად საერთობლივი ინიციატივების სახით შევთავაზოთ HR პროფესიონალებს, მათ შორის თქვენს ასოციაციის წევრებს და წარმომადგენლებს, იმისათვის რომ დავაახლოვოთ HR პროფესიონალებს, იმედად რამდენადაც თქვენ მე პირადად ასე ვთქვათ გაგიხლავთ როგორც ერთგვარ შესაძლებლობას, რომ განიმხუტოს ეს დაძაბული და კონფლიქტური და კრიზისული ასე თუში დაორგანიზაციული ასე ვთქვათ მდგომარეობა მითუმეტეს ამას ველოდებით პოსტპანდემიურ პერიოდში კიდევ უფრო მწვავედ. ამიტომ თქვენი ჩართულობა როგორც ექსპერტების და პროფესიონალების როლზე შეუძლიათ გაგვიზიარონ გამოცდილება, თვითონ იყვნენ პროცესის მონაწილეები როგორც მედიატორები. მე ვფიქრობ, რომ იქნება ასე ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ამაზე ასე ვთქვათ ერთობლივად უკვე ვიმსჯელოთ და ძალიან ბევრი საინტერესო ერთობლივი ინიციატივები შეიძლება უკვე განმახორციელოთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენი მზაობისთვის, თანამშრომლობის მიმართულებით. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ძალიან საინტერესო ვებინარისთვის. 2 საათი ეს უკვე ყველანაირ რეკორდია. ჩვენს უკვე წინა ვებინარებს შორის ეს უკვე მეხუთე ტრადიციული ვებინარია. ყოველი ხუთშაბათი დღე ჩვენ უკვე გამოცდილების გაზიარების და ვებინარების დღე, ყოველი სამშაბათი არის ტრეინინგების დღე.
HR პროფესიონალების შემდეგი რეკორდების დამყარებას გისურვებს ერთ ვებინარების რეჟიმში. დიდი მადლობა და შენარჩუნება ირაკლი 2 საათის განმავლობაში აუდიტორის ეს არის ძალიან დიდი მიღწევა და გილოცავ შენს დიდი მადლობა. ა ჩვენს მადლობა და აუდიტორის თავარი რა თქმა უნდა იყო მათ. ძალიან დიდი მადლობა. ავადროებით და ჯანმრთელობას გისურვებთ ყველას და დავრჩეთ სახლში. კარგად, ახლა. მადლობა, კარგად ზრუნდებით.